დილომშვიდობისა დღეს 16 ნოემბერია, პარასკევი, პირდაპირ ეთერში ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი, დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით, ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილომშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ, მეც მინდა რომ ბედნიერი დღე გისურვოთ და გაგაცნოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი ტრადიციულად, თუმცა მანამდე საეკლესიო კალენდარს შეგახსენებთ, დღეს საქართველოს 60-კულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს ღირს ნიკოლოზ ქართველს, ჩვენ წმინდანის შემწეობას და მფარველობას გისურვებთ. და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი. თქვენთან შესახვედრად ემზადება და სულ რამდენიმე წუთში უკვე სტუდიაში შემოგბრძანდება წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი, ჩვენ კვირას წასაკითხი სახარების შინაარსობრივ მხარეზე გვექნება მასთან საუბარი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება პოეტი, ლიტერატურათმცოდნე ქეთევან შენგელია, რენესანსული პერიოდები ენობრივი თვალსაზრისით ეს იქნება ჩვენი საუბრის თემა. დღეს ასევე სამედიცინო თემაზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას, ჰომეოპათი ბატონი თორნიკე ალაშვილი გვესტუმრება და ჩვენ ენდოკრინოლოგიურ პრობლემებზე და მკურნალობის მეთოდებზე ვისაუბრებთ. 18 ნოემბერს ფერმერთა დღე აღინიშნება, თუ როგორ აღნიშნავთ ამ დღეს საქართველოში, ფერმერთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი თამარ თორია გვესაუბრება ამ საკითხზე. ესეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი, არ გადართოთ რამდენიმე წუთში დეკანოს გურამ ჭარელაშვილთან ერთად დაუბრუნდებით, დაგველოთ. დროებით. აქ თლიანად წაშლილია ქალაქში ოდესღაც ესოდენ პოპულარული ქალბატონის ხსოვნა. აბსოლუტურად განსხვავებული და გამორჩეული ტემბრი იყო და აი ეს თუნდაც ის მისი ძალიან ხშირი ვიბრაცია მხოლოდ მისთვის არის დამახასიათებელი. ხელები კლავიატურაზე, სახე იქეთ ჩვენსკენ და მღეროდ, გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო. გაყიდული ორ პირ მეგობრის, აი ორ პირ საბაბძაც, თუ კი რაღაცა სხვანაირად, იცი? თან იმ ორ პირ მეგობარს კი არ საყვედურობდა, თითქოს ეცოდებოდა, თითქოს კიდეც უყვარდა. ვერ მიაღწია ჩეკისტემმა, ვერ დაუკავშირეს, რომ ან ცინუკიმ რამე იცოდა, ან დედაჩემმა რამე იცოდა ამ თეთრი გიორგის ორგანიზაციის მუშაობის შესახებ. ეკლესია მონასტრების უმრავლესობა დახურეს ან დაანგრიეს. აქ მოღვაწე სასულიერო გორისა და ატენის ეპარქია და ბოლშევიკურ რეჟიმს სასწაულებრივად გადარჩენილი ეკლესია მონასტრები. სასულიერო პირი, რომელიც წლებია ამ ეპარქიაში მოღვაწეობს. ადამიანის არჩევანია მისი მაცხოვნებელიც და მისი წარწყმენდელიც. ანუ რა არჩევანს აკეთებს ადამიანი? დეკანოს ღვთისო სეხნიაშვილის გზა ტაძრამდე. მოძღვრის ჯვარი აგვისტოს ომის მძიმე დღეებში. ასევე კვირის სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები კვირას, 18 ნოემბერს, საღამოს 10-ზე, ყოველკვირეულ გადაცემაში ქრონოგრაფი. ამ სასწაულს რასაკვირველია ერთი მნიშვნელობა აქვს, რომ შენი რწმენა იყოს მყარი და კიდევ ერთხელ შენ ამ სიხარულში შეხვიდე. თუ შეიძლება რაღაცა ცოცხალ მაგალითებზეც რომ გვიამბოთ, აი თქვენ ცხოვრებაში თუ ყოფილა მსგავსი, რომ პირდაპირ გიგრძნია ზეციური ძალების შეწევნა და ჩარევა თქვენ ცხოვრებაში. ერთი არის როგორ მოქმედებ შენ და მეორე არის როგორ ცოცხლად განიცდი შენ ღმერთის არსებობას. პარასკევს 20 საათზე ინტერვიუ დეკანოს ალექსანდრე გალდავასთან. გადაცემაში სტუმრად ხათუნა საგინაშვილთან. მობრძანდი უმშვენიერესო მანიკა. ხო, ადამიანები მართლა მიყვარს და მასთან ურთიერთობა ნუ. არა, ვის უნდა ვასწავლო თქვა, შეიძლება აქეთ მივიღო ვიღაცისგან დარიგება რა სისულელია. დედაჩემს და მამაჩემს აზრი არის, ჩვენთვის უმთავრესი და რაღაცნაირი სხვანაირი პატივისცემა მაქვს მათ. მგონია, რომ უკიდურეს შემთხვევაში უნდა დაანგრიო ოჯახი, თუ უბედური ხარ. როცა არაჯანსაღი გარემო არის ოჯახს, ის შვილზეც აისახება და პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჰომოფობი არ ვარ.
Დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი შემოგვიერთდა. დილამშვიდობისა მამა გურამ, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დილამშვიდობისა. მადლობა რომ მომიწვიეთ. მამა გურამ, დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ კვირას წასატირების სახარების შესახებ. რომ შევახსენოთ მაყურებელს, თუ რომელი ეპიზოდი იკითხება ამ კვირას, ანუ ახლა რომ კვირა დადგება და თავდაპირველად შინაარსი შევახსენოთ მაყურებელს, შემდეგ განმარტებაზე გადავიდეთ. კი ბატონო, შევახსენოთ, მაგრამ სამ შევახსენებთ, მანამდე სახარების მნიშვნელობაზეც ვისაუბროთ, ორი წუთით გავამახვილოთ ყურადღება და მე გადავიდეთ კონკრეტულ ეპიზოდზე, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორი მიდგომა გვექნება თვითონ სახარების, როგორი განწყობა გვექნება, როგორ წავალთ ეკლესიაში ამ სახარების მოსასმენად და ბუნებრივად შედეგიც იმის მიხედვით გვექნება. პირველი და მთავარი უნდა ვთქვათ, რომ ძირითადად მაინც ჩვენზე ითქმება ის სიტყვა, რომ ჩვენ უფრო მეტად ვიამბორებით სახარებას, ვიდრე ვკითხულობთ. ეს სერიოზული პრობლემაა, მაგრამ მე არ ვაპირებ, რომ ვთქვათ, ჩემი სულიერი შვილები დავადანაშაულო ამაში, პირველ რიგში ჩემ თავს ვადანაშაულებ, ვინაიდან იცით ალბათ, რომ როდესაც არის ესეთ შემთხვევები, როცა მასწავლებელი შეგაყვარებს საგანს. ან მასწავლებელივე შეგაძულებს საგანს, ხო? ამიტომ მასწავლებელია მოვალე ის რაც თავარი სასწავლებელია, თავარი სასწავლო საგანი არის, ის საგანი რომ შეაყვაროს და ინტერესით მიაწოდოს ადამიანს. შემდგომში ალბათ მნიშვნელოვანია ის, რომ თვითონ აი როგორი რაღაცა უყურეთ, პირველ რიგში ჩვენი გარემო, ჩვენი შინაგანი მდგომარეობა უნდა გამოსწორდეს და ესე ვთქვათ, ნაყოფი უნდა მივიღოთ იქიდან გამომდინარე, რითაც ვიკვებებით. ეს არის სახარება. თუ ჩვენ სახარებით ვერ ვიკვებებით, ჩვენ ირგვლივაც, აი, ვიძახით, რომ ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანებს ვართ მართლმადიდებლები, მაგრამ თუ ჩვენს ირგვლივ გავიხედავთ, ხშირია აგრესიაც, ხშირია ერთმანეთის უპატიებლობას და ასე შემდეგ, ეხლა არ მოვყვები ამას. ანუ მთლად ნამდვილი ქრისტიანები თუ ამიტომ ჩვენ თუ ნაყოფი არ გვაქვს, იმიტომ რომ ესე იგი რაღაცა სწორად ვერ ვიკვებები და მთავარი საკვები კიდე რა არის, წეღანაც აღვნიშნეთ, ეს არის სახარება. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ მივხვდეთ, რომ თუ გინდა ჩვენი, ესე ვთქვათ, ცვლილებები დაიწყოს ჩვენში და პირველ რიგში ჩვენში, შემდგომ უკვე საზოგადოებაში, მორწმუნეებს გულისხმობ, ბუნებრივია ჩვენ უნდა დავიწყოთ კვება ამ სახარებით და ზუსტად ლიტურგიაც, ჟამნიც ყოველთვის ამზადებს ადამიანს მის გულს ამ თავარი სიტყვის მისაღებად, ამ თავარი მარცვლის მისაღებად, რომელიც არის სახარებისეული. ხო? აი მაგალითად მაცხოვარი ყოველთვის, უბრალოდ მაცხოვარი ერთ-ერთ პირველ იგავს ყვება, იგავს მთესველი შესახებ. ეს მომავალ კვირას არ ეხება, მაგრამ მაინც. რატომ? იმიტომ რომ ორიენტირს გვაძლევს, რომ თქვენი მთავარი საკეთებელი არის ის, რომ თქვენ გულში დაითესოს ქრისტეს სიტყვა და როგორი ნიადაგი დახვდება, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ აი ესეთი განწყობით შეიძლება რომ უფრო მეტი შედეგი მივიღოთ, მეტად ავივსოთ იმ სახარებისეული, ასე ვთქვათ, სწავლებით. ეხლა როგორ შეიძლება ხშირი პრობლემა, რომ როგორ შეიძლება სახარება, რომელიც დაიწერა ჩვენგან ძალიან დიდ წარსულში, როგორ შეიძლება დღეს იყოს აქტუალური. და ჩვენ ხშირად სახარებას უყურებთ როგორც წიგნს, რომელსაც რაღაცა კონკრეტული ისტორიული მოვლენა მოაქვს ჩვენამდე. და არ გონია რომ ის ჩვენ გამოგვადგება დღევანდელ ცხოვრებაში. და რა თქმა უნდა, ზუსტად ეს არის, რომ აორებს ადამიანს და ჩვენ ხვდებით ეკლესიაში, ეკლესიურები და საზოგადოებაში საერთოდ სხვანი და რადიკალურად განსხვავებული შეიძლება შეუფერებელი ეკლესიური ადამიანისთვისაც. ამიტომ თუ ჩვენ დაუკვირდებით სახარებას და სწორად მიუდგებით, ჩვენ მივხვდებით, რომ სახარებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ორიენტირები ადამიანის მიმართ, თუ როგორი უნდა იყოს საზოგადოებაში ადამიანის, შენი დამოკიდებულება ადამიანის მიმართ, შენი დამოკიდებულება ღვთის მიმართ, შენი დამოკიდებულება საერთოდ სამყაროს მიმართ, შენიანის მიმართ, უცხოს მიმართ, მტრის მიმართ, ყავს თუ არა საერთოდ მტერი, შვილის მიმართ და ასე შემდეგ. აი აბსოლუტურად ყველაფრის მიმართ, ყველა დროში, ყოველთვის, ესე იგი, სახარებაში არის ის პასუხები და ჩვენ თუ ესე მიუდექით სახარებასთან ურთიერთობას, ძალიან ბევრი ორიენტირი, ძალიან ბევრი მიდგომა, განწყობა, შინაგანი დამოკიდებულება შეიძლება გავასწოროთ, ასე ვთქვათ, და ჩვენ სულიერად გავზარდოთ ჩვენში კაცი, რომელიც იქნება სახარებისეული სწავლებით, გესმით? ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მაშინ შეიძლება რომ გამთლიანდეს ადამიანი. და ეკლესიაშიც იმიტომ მიდიოდეს, რომ ზუსტად ეს ეკლესიურობა, ეს სიმშვიდე, ეს სიყვარული იმ წიგნიდან აიღოს და გამოიტანოს სამყაროში.
ახლა გადავიდეთ კონკრეტულ სახარებაზე. იაიროსი, რომელიც არის სინაგოგის მთავარი, მას ყავს შვილი, რომელიც წუთი-წუთზე, შეიძლება ასე ვთქვათ, უნდა გარდაიცვალოს ძალიან მძიმე სნეულებით შეპყრობილი. და ის მოდის მაცხოვართან. მაცხოვართან მოდის, რომელსაც გარს არტყია უამრავი ადამიანი, როგორც ყოველთვის და მასთან მისვლა ძალიან ძნელია. და ის მიივა როგორც იქნება მაცხოვართან და სთხოვს, რომ ჩემი შვილი წუთი-წუთზეა, ძალიან რთული მდგომარეობა და ჭირდება კურნება. ესე იგი, სახარებაში აქვე უნდა აღვნიშნოთ ალბათ, რომ სახარებაში ძალიან ხშირად არის საუბარი კურნებაზე. და თუ კი ჩვენ ამ კურნებასაც არ მიუდგებით სწორად, რა კურნებაზეა საუბარი და რა გვჭირს საკურნებელი, მაშინ შეიძლება ვერ მივხვდეთ ჩვენ რატო გვეხება ეს სახარება. ჩვენ თუ მიუდგებით ამ კურნებას მხოლოდ ფიზიკური კურნების სახით, შეიძლება ვიფიქროთ, რომ თუნდაც სნეული ვარ, მაშინ მჭირდება ამ სახარების მოსმენა, ან საერთოდ ეკლესიაში მისვლა, მაგრამ თუ არ მაქვს ეს სნეულება და არ მჭირდება განკურნება, მაშინ მე შეიძლება არც დამჭირდეს არც ეკლესია და არც ამ სახარების მოსმენა, ხო? და ხშირადაც ესია. მიუხედავად იმისა, რომ მაცხოვარი ყოველთვის და ჩვენი ეკლესიასთან ურთიერთობა ხშირად ყოველ აღასრულებს სასწაულს და ჩვენ ფიზიკურ სნეულებებსაც კურნავს, მიუხედავად ამისა, ყოველთვის სნეულებაზე საუბარი სახარებაში მოდის მთავარ სნეულებაზე. ეს არის ჩვენი სნეულება, რომელიც ყველას გვაქვს. აბსოლუტურად ყველას. ეს არის ცოდვაზე ჩვენი მიდრეკილება. ანუ ჩვენ თუ ვიტყვით, რომ ჩვენ ვერ გვიჭირს სიკეთის კეთება, ვერ ვთოკავთ თვალს, ვერ ვთოკავთ გონებას, ვერ ვთოკავთ მრისხანები ვართ, გშურს და ასე შემდეგ, ჩვენ ბუნებრივად ვაღიარებთ, რომ ჩვენ ნორმას გადაცენილ მდგომარეობაში ვართ. ჩვენი მდგომარეობა არ არის ნორმალური, ანუ ჩვენ მიდრეკილები ვართ ცოდვისკენ. ამიტომ ეს არის ზუსტად თავარი სნეულება, ჩვენი ცოდვისკენ მიდრეკილება, მიზიდვა და აი ამ სნეულებაზე ვსაუბრობთ და ამაში თუ გვჭირდება ჩვენ დახმარება და ეს არის მთავარი სათქმელი უფლისა, რომ როდესაც უფალი ჯვარსაა გაკრული, პირველ რიგში ამისთვისაა გაკრული, რომ ჩვენ გვაქვს ძალა, ჩვენ გვაქვს პოტენციალი, რომ თუ უფალთან, ქრისტესთან, ასე ვთქვათ, ეკლესიასთან შევერთდებით, მაშინ შეგვიძლია უკვე რომ ამ სნეულებისგან განვიკურნოთ. ეხლა უკვე თუ კი ჩვენ ასე მიუდგებით ამ სიტუაციას, რომ აი ეს სნეულება გვინდა განკვდა, საერთოდ ამისთვის დავდივართ ეკლესიაში, რომ ნაკლებად მიდრეკილი ვიყოთ ცოდვისკენ, მაშინ უკვე ჩვენთვის ეს სახარება ხდება ცოცხალი, ანუ აქტუალური. ეხლა მიყურადებულები ვართ, რატო? იმიტომ რომ გვაინტერესებს როგორ უნდა მივიდეთ უფლამდე, რომ უფალმა ჩვენ მოგვისმინოს, როგორი კომუნიკაცია უნდა დამყარდეს, რომ მან ჩვენ გაგვიგოს. პირველი, რასაც იაიროსი აკეთებს, ჯერა უფლის, რომ იგი გაუგებს, მოусმენს, მიიღებს და მის ტკივილს მისად აღიქვას. და მართლაც ესე ხდება. ამ რთულ რეალობაში, სადაც წყლეტვაა, უსმენს და ეუბნება, რომ დაეხმარება. და აი ზუსტად ეს არის რაღაცნაირი, ესე ვთქვათ, ცოტა რთულდება სიტუაცია, და როცა უკვე თან წუთი-წუთზეა რეალობა, იქ ბავშვი შეიძლება გარდაიცვალოს. თუმცა დაპირდა რომ დაეხმარება. დაპირდა რომ დაეხმაროს, მაგრამ უყურეთ როგორ რაღაცა ხალხი მოაწყდა, როგორც ნახეთ და სისხლმდინარე დედაკაცი, რომელიც 12 წლის განმავლობაში სისხლით იცლება, მას ეხება და კურნებას იღებს და ძალა გადის მისგან. და ამ იაიროსისთვის ეს ბევრი არაფერი არ არის, იმიტომ რომ მისი მთელი კონცენტრება გადახსულია შვილზე. და უცებ მაცხოვრის ყურადღება გადადის ამ ქალზე. მაცხოვრი ძახს რომ ვიღაც შემეხო. პეტრე მიმართავს რომ რა შეგეხო, ხო, ამდენი გეხება და რას ქვია შეგეხო. არა, ძალა გავიდა ჩემგან. ანუ წმენით შეეხო. ხო, წმენით შეეხო, რა თქმა უნდა. ამაზეც თუ დრო დაგვჭა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ესაც მნიშვნელოვანი, მაგრამ აქ საუბარია იაიროსზე ჯერჯერობით, რომელიც ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა. წუთი-წუთზეა რეალობა და ქრისტეს სხვისკენ იყურება, ანუ მისი ყურადღება სხვაზეა მიმართული. აი ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი დამოკიდებულება, როდესაც ჩვენ უფალთან მივდივართ და ვევედრებით, არის რაღაცა პერიოდი მდუმარების, თითქოს რეაგირება იგვიანებს, თითქოს შეიძლება იმ წუთას ვთქვათ, რომ აზრი არ აქვს რა. წავიდე ჩემ შვილთან, სიკვდილის ბოლოს მაინც დაუდგე სასტუმალთან, გესმით? მაგრამ არა, ის დგას და უყურებს. აქ არის კიდევ ერთი მომენტი. რიგი, ასე ვთქვათ, იაიროსის არის ახლა. უნდა იაიროსთან წავიდეს, მაგრამ ის ადამიანი ურიგოთ მოდის. ჩვენ ყოველთვის გვაქვს ესეთი, რომ ჩვენი რიგი როა, ხო საერთოდ ის ქალი ადამიანი თუ რიგში დგას, შეიძლება იმას გადაუსროთ, მაგრამ თუ ჩვენ მისი რიგი არ არის, ხო შეიძლება საერთოდ გავაგდოთ იქიდან და ამ რიგის პრობლემა გვაქვს. იაიროსი გაჩერებულია, ელოდება უფლის სიტყვას. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ეს მომენტი და ფიქრობს, რომ უნდა დაელოდოს. და კულმინაცია სად არის? როდესაც მოდიან მასთან ის ადამიანები, რომლებიც იმ სახლიდან არის თავის ახლობლები არიან და ეუბნებიან, რომ აზრი აღარ აქვს რა. შენი შვილი გარდაიცვალა, მოკვდა.
დამთავრდა ყველაფერი. და აი აქ არის ესე ვთქვათ, ალბათ წამი რაღაც გადაწყვეტილებისა და ამდენი ხალხი, ამდენი ალბათ ყიჟინა, ყაყანი და ბუნებრივია იეროს ფიქრობს, რომ დამთავრდა ყველაფერი. მაგრამ აი ზუსტად ამ ხმაურშიც მაცხოვარს აი ეს სიტყვაც ესმის ამათი და ზუსტად იცის, რომ ეხლა წამი და გატრიალდება იეროსი და წავა. ნუ გეშინია. უბრალოდ გწამდეს. გესმით, როგორი აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცებია, რაც წამში არის, რომ ჩვენს უფალთან ურთიერთობას აჯენს. ამიტომ რაღაცა პერიოდში ხანდახან არის, რომ ჩვენ უნდა მოთმინებით მიუდგეთ უფალთან ურთიერთობას. უბრალოდ უნდა გვწამდეს, რომ ის პირად ურთიერთობაში შემოვა ჩვენთან. აქ არის კიდე ერთი ნიუანსი პირადი ურთიერთობისა ჩვენი ღმერთთან. ჩვენ უნდა გვწამდეს, რომ პირადად გვიცნობს ჩვენ ღმერთი, პირადად გვაღიარებს, პირადად იცის მან ჩვენი ტკივილი. ეს თუ არ ვიგრძენით, ჩვენი პირადი ურთიერთობა უფალთან ვერ დამყარდება. ამიტომ აი ეს მომენტი სანამ წავა ეხლა უფალი მასთან, აი ეს ყველაფერი გაიარა იაიროსმა და რა თქმა უნდა იქ არის ქალი, რომელიც განიკურნება იაიროსის წინ მოუწევს ესე ვთქვათ მას მიღება უფლის წყალობისა და ეს ქალბატონი განიკურნება და იქ არის საუბარი, რომ ადამიანი არის სისხლმდინარი. და თუ დაუკვირდებით, არის ესეთი ნიუანსები სახარებაში უფრო სწორედ სწავლებაა, რომ სისხლმდინარი ადამიანთან, მკვდართან, ან მაგალითად კეთროვანთან, საერთოდ ებრაელებს შეხება არ აქვთ, ისინი ითვლებიან უწმინდურ ადამიანებად. და უწმინდური ადამიანი ვერ მოდის საზოგადოებასთან ახლოს რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ამას ძალიან ესე ვთქვათ, მკაცრი, განსაზღვრული ადამიანი უნდა მივიდეს, რაღაც ძალიან ისეთი შორს არის. გარიყულები იყვნენ საზოგადოებაში. მაგრამ ქრისტე ზუსტად ესეთ ადამიანებთან მოდის და ამით გვანახებს, რომ მე მოვედი ზუსტად მათთვის. და დღევანდელ რეალობაში ჩვენ ხშირად უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც ვესაუბრებით არაქრისტიანს ჩვენ ფორმაში რო არ არის, ესე ვთქვათ, ქრისტიანულ ფორმაში, ზუსტად მათთან საუბარია მთავარი. მათ რო დავანახოთ, რომ ღმერთი სიყვარულია, მათ რო დავანახოთ, რომ ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ გარიყული ადამიანი არ არსებობს. გარიყული ადამიანი პირიქით ესეთებისთვის მოვიდა უფალი, ვისაც უჭირს. და ჩვენ გვეშლება რა, რომ თუ კი იგრძენი, რომ სნეული ხარ, კეთროვანი ხარ, ანუ ცოდვილი ხარ, მაშინ მოვა შენთა ღმერთი. იმიტომ რომ შენ როცა ამ მდგომარეობაში ხარ, შენ შემოსრული გული გესმით, დამდაბლებული ხარ. და დამდაბლებული ღმერთმა არ შეურაცხყოფს, მაგრამ შენ თუ ფიქრობ, რომ შენ სნეულება არ გჭირდება და სნეულება უпростоრედ დახმარება არ გჭირდება და სნეულები მხოლოდ აი სხვა არის, მაშინ შენ უკვე ხარ ამპარტალანი. ანუ შენ იძახი რომ მე განვიკურნე და აწი ეხა იმათ უნდა მიხედოს და იმათ მოიცადე ცოტა ხანი აგერ ჩვენ ვიერთიერთოთ. და ამპარტალანს კიდე შემოსრავს უფალი და ვერ დაეხმარება, კონტაქტზე ვერ გახვალ, იმიტომ რომ კონტაქტზე უფალთან გადიხარ შემოსრული გულით. მამაგურამ, აი თქვენ ბძანეთ და ვიცით რომ ბევრი შემთხვევა არის, ბევრი ეპიზოდი არის სახარებაში, რომელიც კურნებას ასახავს, აი წინა კვირასაც ღადარინელი ეშმაკეულის განკურნება იყო და იქვე იყო მოთხრობილი შემდეგ ღადარინელებმა როგორ აღიქვეს ქრისტეს ეს სასწაული, მათი უმადურება გამოვლინდა. აი ამ ეპიზოდში თუ არის გადმოცემული სახარებაში, გარშემომყოფებმა როგორ აღიქვეს ეს სასწაული? ამ ეპიზოდში კარგი მიმართულება მომეცით, ზუსტად აი ეს მაგალითად რომ მიდიან ბრუნდებიან, უпростоრედ რომ მიდიან განსაკურნებლად, იქ არის ძალიან ბევრი ხალხი და იქ უკვე დაწყებულია, ასე ვთქვათ, როგორ თქვა, გაპატიოსნება თუ აი ცერემონია მთელი მიცვალებულის და მოტირალები არიან იქ სპეციალური დაქირავებული მოტირალები. და აქ მოტირალების მნიშვნელობა და ეს ხალხი დასცინის მაცხოვარს, რომ მოკვდა და რა აზრი აქვს და ისე იძახის, რომ ის ძინავს, არ მომკვდარა ის ადამიანი. ხო და ზუსტად ესეთი მომენტია, რომ ჩვენს როდესაც რაღაცა ესეთი პრობლემა გვაქვს ცხოვრებაში, ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება გამოჩნდეს, თუ არა და შეიძლება შინაგანი ხმა დაგცინოდეს. შინაგანი ხმა გვეუბნეოდეს, რომ იცი რა აზრი არა აქვს, რა საკეთებ, რას ლოცულობ, რას დგეხარ. ან რა არის შენი გზა საერთოდ ესე. ეს შინაგანი ხმები ჩვენი აი წინასწარო ტრაგედიაში გვაგდებენ, პანიკაში გვაგდებენ, ეს ხმები ჩვენშიც არსებობს. წუხარების, აი ესე ქართველებს გვაქვს ესე. აი ისი არა წვიმს როგორც ქუხს. ხშირად არის, როდესაც პრობლემა დგას, პრობლემა ნამდვილად შეიძლება მძიმეა. მაგრამ ისეთი მძიმე არა, როგორც ჩვენ რაღაცა ჩვენი შინაგანი ხმა თუ იქ გვერდზე მდგომი ადამიანი, როგორ თქვა, გვაპანიკებს და გარკვეულწილად გვამძიმებს. და ზუსტად ეს არის, რომ გაყრის ყველას. გამოდით ყველა, მარტო დედა, მამა, ვინც აი გულწრფელად მზად არიან, რომ ყველაფერი გააკეთონ, ოღონდ ადამიანი გადადის. და ტოვებს დედას, მამას და პეტრეს, იოანეს და იაკობს, ნუ ესაც სამი მოციქული განსაკუთრებულ შემთხვევებში არის ხოლმე თქვენ ჩვენ ვიცით სახარებებში და ხდება განკურნება. ადექი და როგორც კი ეს ადამიანი, ეს ბავშვი
ესე ვთქვათ, დაუბრუნდება სიცოცხლეს, მშობლებს ეუბნება, რომ ესე იგი აჭამეთით ჭამადი. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ამის გარდა სულის გარდა გვაქვს ხორცი, რომ გჭირდება აუცილებლად ურთიერთობა, გჭირდება აუცილებლად ცხოვრება ამ გარემოში, მაგრამ ამასაც აქვს თავისი ზომიერება. და რაც შეეხება აი ბოდიში ბარემ დავამთავრებ, რომ აი კიდე არიან ადამიანები, რომლებთანაც უნდა თქვა ეს სასწაული და რომლებთანაც არ უნდა თქვა ეს სასწაული. აი ადამიანები, აი ესეთ ადამიანებთან ვინც დაქცინის და ვინცაც არ ჯერა, არც არის საჭირო, რომ ესე ვთქვათ, გაუჟღერო, რომ აი ეს სასწაული მოხდა, მაგრამ რეალურად ისინი მიხვდებიან კიდევაც, ხო, ბუნებრივია. ღადარინელებთან თუ დაუკვირდებით ესეთი რაღაცა, რომ ესენი ღადარინელები თუ გააგდებენ, ესე ვთქვათ, გაწევენ მაცხოვარს თავის ქალაქიდან, ვინაიდან მათ მთავარ საქმიანობას შეეხო, მატერიალური ამბები, გაწევენ. სხვათა შორის ის ღადარინელი ეშმაკეული ღადარინელი გამოჩნდება ისეთი მოციქული, ისეთი სიტყვის გამავრცელებელი, რომ ცოტა ხანში ჩვენ ვნახავთ სახარებაში, რომ ღადარინელები ძალიან დაინტერესდებიან ქრისტეთი და ისინი უსმენენ დიდი ხანი ქრისტეს და ძალიან ბევრი იქნება მისი მიმდევარი და მოციქული. მამაგურამ, კიდევ ერთი საინტერესო რამ იქცევს ამ ეპიზოდში კონკრეტულად სახარებისა ყურადღებას, ჩვენ აი სხვადასხვა ადგილას სახარებაში ხვდებით ასეთ მაგალითებს, რომ თქვათ ვიღაც მიდის უშუალოდ მაცხოვართან სთხოვს, ან მოციქულები ეუბნებიან, რომ ვიღაცას დაეხმაროს, მაგრამ აი ეს კონკრეტული შემთხვევა ძალიან უცნაურია და არ გავს თითქმის არც ერთ სასწაულებრივ განკურნების შემთხვევას, როდესაც ვიღაც ეხება უბრალოდ მაცხოვარს და ის იკურნება აი მრავალწლიანი ტანჯვის შემდეგ. აი რა მოვლენაა ეს, რას ნიშნავს უბრალოდ შეხებით, იმიტომ რომ მას უამრავი ადამიანი ეხებოდა და მოციქულებიც ეუბნებიან, ხო, რომ როგორ გავიგოთ ვინ შეგეხო, იმიტომ რომ ირგვლივ ამდენი ადამიანი გარტყია. ძალიან საინტერესოა, აი მე ესე ვიტყოდი რა, არსებობს რაღაცა დიაპაზონი, მოდი ესე გასაგებად ვთქვათ, არ მოვერიდოთ ამ სიტყვას, ასეთი არხი რაღაცა, რომელზეც გადიხარ და უფალს ესმის შენი. ეს დიაპაზონი არის ძალიან შიგნით ჩვენში, ძალიან გულში ჩვენში, ხო? სადაც უნდა იპოვო ეს ხმა. ჩვენ ხშირად გვახასიათებთ და მithumetes დასაწყისში როცა ეკლესიაში მიყარო, აი უნდა მიხვიდე და შეეხო, მაგრამ ჩვენ წმინდანთა იქ ისტორიებში ვიცით, რომ იქ შეიძლება არ შეეხო, მაგრამ გონება და გული შეეხოს მას. ამიტომ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ სათქმელს უფლისა ჩვენთვის, რომ ნუ ცდილობთ, რომ მაინც და მაინც შემეხოთ ესე რაღაცა ხილულად. ჩვენ ვიცით, აი ხატს ვაკოცებთ, მე ვემთხოვით, მე თავს დავადებთ და ასეთი რაღაცები გვაქვს. ეს ცუდი არ არის ერთი ხრივ, რომ ჩვენ ვავლენთ ხილულ მხარეს, მაგრამ თუ არის თუ ესე შინაგანმა ხო ჭარბად არ იყოს შინაგანი შეხება ჩვენი გულში უფლისა, ხო? შეუძლებელია, რომ ეს ესე ვთქვათ დაბალანსდეს და შედეგი მივიღოთ. აი ზუსტად ეს სისხლდინარე დედაკაცის მდგომარეობა არის წარმოიდგინეთ, შეუძლებელია უფლამდე მიცდომა. შეუძლებელია, რომ მან ის მიხვდეს, რომ როგორ, მაგრამ არსებობს აი ეს მდგომარეობა, როცა გწამს, როცა იცი, რომ მას შენ შეუძლია მიიღოს შენი ტკივილი გულთან და მიგიღოს შენად. აი მაგალითად ახლა უცებ გამახსენა, ჩემი მეგობარი მიყვებოდა, რომ ჩემი ჩვენი ერთ-ერთი საერთო მეგობარი დანიშნეს ერთ-ერთ თანამდებობაზე. სადაც აი 5000 ადამიანი ყავს, ესე ვთქვათ, მოხელე რა, დაქვემდებარებული. და როდესაც შეხვედრა იყო, დიდი შეხვედრა, ის არ ფიქრობდა, რომ იმ უფროსს გაახსენდებოდა და იცნობდა მას, იმიტომ რომ ეგონა რომ აი ცოტა თანამდებობაზე რომ გავიდა, რაღაცა მომენტ შეიძლება და აი ზუსტად გამოწიაო ეს ადამიანები და მოვიდა და როგორ ხარო მკითხავ, ხო, კარგად, რამე ხომ არ გიჭირდა ასე შემდეგ. აი როცა გწამს, რომ იმას შენთან პირადი ურთიერთობა, პირადი შეხება, ის შენ პირადად გიცნობს, შეიძლება შორიდან მიესალმო, თვალში გაუყარო და აი ამ თვალში გაყრით თქვენი კომუნიკაცია იმდენი ისეთი სიტყვოთი აღივსოს, რომ აღარ არის საჭირო ახლა მისვლა, კოცნა და ხახუნე ასე ვთქვათ, შეხება. ამიტომ ჩვენ თუ ვიგრძნობთ, რომ ჩვენ პირადად უფალმა ჩვენი პირადი ტკივილი, სიხარული, განცდა იცის ჩვენ ოჯახშია, ჩვენშია, მოკლედ ახლოა ჩვენთან, მერწმუნეთ, რომ ჩვენ არ დაგვჭირდება მაინც და მაინც მისვლა და შეხება. ეს იმდენად დაგვაიმედებს, რომ ჩვენ შეგვიძლია ყოველთვის შევეხოთ უფალს, როცა კი მოვინდომებთ, მაგრამ ეს პერიოდი ხო არ არის ხშირად. ჩვენ ხშირად არ გვინდა, ვერ გვინდა გვეზარება, რა ვიცი კიდე გვერიდება მამასთან ყოფნა, ანუ როგორ თქვა, მისი ჩვენთან ყოფობა ხანდახან უხერხულობას იწვევს ჩვენში. ზოგჯერ მასთან კი როლში ვართ, ხო, როლში ვართ და გამოვდივართ ამ ოთახიდან, მისი მყოფელობის თუ რა ვიცი, მისი გარემოცვიდან გამოვდივართ.
ამიტომ ღერთვა ინებოს, რომ ჩვენ ყოველთვის გქონდეს სურვილი, რომ ეს ამ გარემოში ვიყოთ ხოლმე. თორე უფალი არასდროს არ გვცილდება, ეს ყოველთვის ჩვენთან არის და ყოველთვის გვაგზნობინებს, რომ დაგვეხმარება ყველაფერში. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო თქვენი მოსმენა და სახარება, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობდით, შევახსენოთ ტელემაყურებელს, ვთქვათ, ვინც ახლა შემოგვერდა, რომ მომდევნო კვირას იქნება, ანუ ზეგ წაკითხული წირვაზე და ალბათ ის ადამიანები, ვინც ახლა თქვენი განმარტება მოისმინა, უფრო მომზადებული და სხვანაირად გულისყურით მოისმენენ ამ ეპიზოდს კონკრეტულად სახარებას. ბოდიში გიორგი, რომ იქ არის თავარი სიტყვა კიდე ერთი მნიშვნელოვანი, რომ ნუ გეშინია. ესა ძალიან მნიშვნელოვანი დღევანდელობისთვის. სად როცა დღეს ჩვენ ფსევდოფობია, ფსევდოსიყვარული, ფსევდოთავი, ყველაფერი ფსევდომეგობრობა, ყველაფერი რაღაცა ყალბია იმ გაგებით, რომ სახარებასთან შედარებით, ჭეშმარიტებასთან შედარებით, ხო? იქ და ჩვენ შთანთქმას გვიქადის, ხო, არ უნდა შეგვეშინდეს იმისა, რომ თუ ჩვენ ხელი მაცხოვარზე გვიკიდიათ, ჩვენ თუ ვიგრძენით ეს აი რეალური შეხება, რომ უფალი ჩვენთან არის, მაშინ რისგან უნდა შევწურწუნდეთ და რის უნდა გვეშინოდეს. ამიტომ აი მე თუ ადამიანი მიხვდება, რომ აი ეს გზა გადის სახარებაზე, წირვა, ლოცვა, მარხვა, ყველაფერი გადის იმაზე, რომ ჩვენ მოგვილბოს გულის მდგომარეობა, დაგვათბოს, დაგვატკბოს, რა ვიცი, ერთმანეთს გაგვახაროს, იმედიანები გავხადოს, მერწმუნეთ, რომ ჩვენ თვითონაც გავიხარებთ და ჩვენი ირგვლივ აყვავდება სამყარო. აი მერწმუნეთ, ეს არ არის პათეტიკა. ძალიან დიდი მადლობა. მამაო, შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. ვაგრძელებთ გადაცემას, ერთად აღვესრულებთ თვითგზის ლოცვა და დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დროებით. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთან და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპედაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი
გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებანი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულით ამ მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით. დღეს საღამოს 8 საათზე საპატრიარქოს ერთსულოვნების ტელევიზიის ერთსულოვნების ეთერში თქვენ ახავთ გადაცემას საუბრები ხათუნა საგინაშვილთან. თუ რის შესახებ იქნება დღევანდელი გადაცემა, ამას თავად ხათუნა გვეტყვის. დილამშვიდობისა ხათუნა. დილამშვიდობის. შეგახსენებთ, რომ დღეს საღამოს 8 საათზე ვართ ეთერში. შევარჩიეთ ძალიან საინტერესო თემა, სასწაულები, როგორ გავარჩიოთ ერთმანეთისგან ჭეშმარიტი და ცრუ სასწაულები. რა დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს მართლმადებელ ქრისტიანს ირაციონალური მოვლენების მიმართ. ამ ძალიან საინტერესო თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ დეკანოზი ალექსანდრე გალდავა. დიდი მადლობა ხათუნა, წარმატებას გისურვებთ და ვაგრძელებთ გადაცემას. შეგვიძლია უკვე გადავინაცვლოთ გადაცემის შემდგომ სტუმართან საინტერესო თემაზე სასაუბროთ. ბატონი თორნიკე ალაშვილი შემოგვიერთდა, რომელიც გახლავთ ექიმი, ჰომეოპათი, ჩვენ ენდოკრინოლოგიურ პრობლემებზე და მათი მკურნალობის მეთოდებზე უნდა ვისაუბროთ. დილამშვიდობისა ბატონ თორნიკე. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ ბატონ თორნიკე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს. დღევანდელი დღის მადლი ფარავდეს და ესე იგი წმინდანის მადლობა მოწვევისათვის და სათვარ. კი ბატონო, პირველ შეკითხვას ჰომეოპათიასთან დაკავშირებით დავსვა, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ ყოფილხართ
ამ გადაცემის სტუმარი და გვისაუბრია ვრცლად, მაინც საინტერესო იქნება კიდევ ერთხელ თანამედროვე სამყაროში რამდენად პოპულარულია ჰომეოპათიური მკურნალობის მეთოდი და რამდენად ხშირად მოგმართავენ ადამიანები და ირჩევენ ამ მეთოდს სნეულებებთან ბრძოლისას. მიუხედავად იმისა, რომ ჰომეოპათიას 200 წელი ებრძვიან და დღესაც ასე ვთქვათ, არა მარტო ჩვენთან, არამედ ევროპაშიც და ამერიკაშიც ეს ბრძოლა გრძელდება, იმიტომ რომ რატომ? ესე იგი, ფარმაცევტულ დიდ ბიზნესს უშლის ეს ხელს, იმიტომ რომ ეს ემუქრება, რომ იქ ბევრი გადატრიალებები მოხდება, არ იქნება ჰომეოპათიის დანერგვა და ჰომეოპათიის ასე ვთქვათ, ძალიან ფართო ასპარესზე გასვლა რომ მოხდეს, არ იქნება მკურნალობა ისე ძვირი და ისე არაეფექტიური, როგორიც არის დღეს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ბიზნეს ინტერესებზეა საუბარი. მიუხედავად ამისა, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს როგორც ჩვენთან, ესე იგი, საქართველოში, ასევე ევროპულ ქვეყნებში, ამერიკაშიც ჰომეოპათიურ მკურნალობას მიმართავენ არა მარტო ის ექიმის სპეციალისტები ჰომეოპათიაში, ვინც ძირითადად ამ დარგს მიუძღვნა თავისი პრაქტიკა და გამოცდილება, არამედ ექიმებიც, განსაკუთრებით ფართო პროფილის ექიმები, განსაკუთრებით პედიატრებიც, ხშირად მიმართავენ ჰომეოპათიურ პრეპარატებს და საფთიაქო ქსელშიც უკვე არის ისეთი წამლები, რომელსაც აქვს სათანადო კვლევები გავლილი, დამტკიცებული აქვს თავისი ეფექტიურობა ობიექტიურად და რადგან ჰომეოპათიაზე გვისვამთ საკითხს, მე მინდა განვასხვავო, რომ აი რით განსხვავდება თუნდაც როცა მაცხოვარს მიმართავდა ესე იგი შინაგანი რწმენით ან უფლის მეშვეობით იმკურნები და ფაქტობრივად მკურნალობა წამლის მიერ, ასე იგი. წამალზედაც ხშირად მართლაც მუშაობს ეს განწყობა და ანუ სუბიექტიური მომენტი, მაგრამ მარტო ის რომ ახლა ჰომეოპათიას ვაბრალებენ რომ სუბიექტიური განწყობის ხარჯზე აქვს შედეგი ეს ამას აღემატება თუ არა და აქ თუ არა წამას ობიექტიური მოქმედება, ამას სჭირდება სათანადო კვლევა. ამ კვლევებს ჰომეოპათია გადის და უმრავლესობა შემთხვევაში 80% შემთხვევაში ამტკიცებს, რომ წამალს აქვს ობიექტიური მოქმედება და არ არის ის ჩვენ წმენაზე და ჩვენ განწყობაზე დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ წმენას და განწყობას ყოველთვის დიდი მნიშვნელობა აქვს, ესე იგი, ანუ იმ ობიექტიური მოქმედების გარდა რა განწყობით მიდის ექიმთან პაციენტი, რამდენად ის მორწმუნეა საერთოდ ეკლესიურია, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ რაც დავაკვირდით, იმიტომ რომ ის ვინც ექიმისთვინაც ლოცულობს, თავის თავზე გაჭირვებულს ხედავს და მისთვის ლოცულობს, არა მარტო რა თქმა უნდა თავისთვინ ასეთებში კიდევ უფრო უკეთესი შედეგები აქვს ამაზე და ჩვენ დაგვიწყდება. ბატონო თონიკე, რაც შეეხება ჩვენი დღევანდელი საუბრის თემას, ეს არის ენდოკრინოლოგიური პრობლემები და მისი განკურნების მეთოდები. ამ შემთხვევაში გვინდა რომ ფარისებრი ჯირკვლის პრობლემაზე გავამახვილოთ ყურადღება. რა და რა სახის პრობლემა გვხდება ფარისებრი ჯირკვლის თვალსაზრისით და თქვენ რა მკურნალობის მეთოდები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? რამდენად შესაძლებელია ზოგადად ჰომეოპათიური საშუალებებით განიკურნოს ეს დაავადება? ესე იგი ენდოკრინული დაავადებები ძირითადად მაინც რა თქმა უნდა რომელიც ჰომეოპათიასთან მოდის ჩვენთან ეს არის ფარისებური ჯირკვლის პრობლემები, ჰიპერტირეოზი, ჰიპოთირეოზი, აუტოიმუნური ჩიყვი, კვანძოვანი ჩიყვი არის გამოცდილება ასევე ფარისებური ჯირკვლის განლევა როცა ხდება, ანუ ჰიპოპლაზია, იმიტომ რომ ამ დროს საერთოდ ოფიციალური ფარმაკოლოგიური ჩარევა საერთოდ არ არის რეკომენდირებული, ესე იგი არავითარი მკურნალობა ასეთ პაციენტებს არ უტარდებათ. ჰომეოპათიით ჩვენ გვაქვს დაკვირვება, რომ ექვემდებარება ეს პრობლემაც შედეგს. ისევე როგორც კვანძოვანი ჩიყვის გაწევა, ჰიპოტირეოზის გადალახვაც, აუტოიმუნური პროცესის მართვაც შეიძლება და ზოგჯერ განკურნებაც კიდევაც და ტირეოტოქსიკოზი თუ ახალი დაწყებულია საკმაოდ ტოქსიური ჩიყვი როდესაც არის. საერთოდ მე მინდოდა მეთქვა რომ ფარისებური ჯირკვალი ძალიან ბევრ დაავადებების პროცესში ერთვება და არა მარტო დაავადებების, ჯამთელი ადამიანი
როგორი აღნაგობის არის, ახლა სიმსუქნის პრობლემა გვაქვს ხშირად, როდესაც ჩვენ მით უმეტეს ენდოკრინოლოგიურ პრობლემებზე ვლაპარაკობთ. თვითონ აღნაგობა ადამიანის ასიმილაციური პროცესები ჭარბობს თუ დისიმილაციური, ესე იგი სიგამხთრისკენ აქვს მას მიდრეკილება თუ ესე იგი წონის ესე იგი მომატებისკენ და ჭარბი წონისკენ, ხო? ეს კონსტიტუციებიც არის განპირობებული ხშირად ფარისებული ჯირკვლის მდგომარეობით. ანუ ბავშვობიდანვე როგორი მიმართულებით რა კონსტიტუციით მიდის ადამიანი, ესეც ფარისებული ჯირკვლის გარკვეული, ასე რომ ვთქვათ, თავისებურებაა. რეპროდუქციული თვალსაზრისით რა გავლენას ახდენს პრობლემები ფარისებრი ჯირკვალში? რა თქმა უნდა, უშვილობას იწვევს ფარისებული ჯირკვლის უკმარისობა და ხშირად ვერც ესე იგი კურნავენ გომოეპატიის გარეშე, გომოეპატიით უკეთესი შედეგები გვაქვს ჩვენ ამ პათოლოგიის დროს, უშვილობა თუ არის დამოკიდებული ესე იგი ფარისებული ჯირკვალთან, ძალიან კარგი შედეგები გვაქვს. ახლაც და თუნდაც 20 და 30 წლის წინ, როდესაც ჩვენ ეს დავიწყეთ, მაშინაც, როდესაც საერთოდ ვერ ერეოდა ოფიციალური მედიცინა, დღეს უკვე ნიშნავენ ელთიროქსინს ფერციმობის დროს, მაგრამ ამას მაინც უარყოფითი შედეგი მოყვება, იმიტომ რომ ორგანიზმში არის უკუკავშირი ჰიპოფიზის დონეზე და გარედან შეყვანილი გორმონს ორგანიზმი ესე იგი აღითქვამს ისე რომ ის აღარ სტიმულირებს მე ისე როგორც საჭიროა ნაყოფის ფარისებული ჯირკვლის განვითარებას და ამიტომ სხვა თავისი გვერდითი მოვლენები აქვს და გომოეპატიით ჩვენ საერთოდ რო არ ერეოდა ოფიციალური მედიცინა და არც უჩევდა ფერციმობის შენარჩუნებას თუ დაფერციმება მოხდებოდა ესე იგი ჰიპოთირეოზის ფონზე გართულებებია მაინც მოსალოდნელი და ფაქტურად მე შეიძლება ნაყოფსაც კონდეს იგივე პრობლემა ამასაც ჩვენ კურნალობდით ისე რომ ბავშვებიც ჩანსაღი ესე იგი იბადებოდა ესე იგი წონა ორნაირია დამოკიდებული ფარისებურ ჯირკვალზე და დამოკიდებული ალიმენტარულ საკითხებზე ან კვებაზეც ესე იგი კვება რა თქმა უნდა მთავარი არის სწორი რეჟიმი რომ ურთიერთკავშირში არ არის ეს ორი ბატონო თორნიკე თუ ადამიანი სწორად იკვებება ანუ ცდილობს რომ დღეში 4 ჯერ დაიცვას შუალედები ეს თავისთავად თქვათ შეიძლება წამალის დაჭირდეს რა თქმა უნდა ადამიანს მაგრამ არ არის ერთ-ერთი გამსაზღვრელი ფაქტორი იმისა რომ ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა შეიძლება მოგვარებისკენ წავიდეს ანუ არა ორი განსხვავებული ფორმაა სიმსუქნის რომელიც არის დამოკიდებული ენდოკრინულ დაავადებებზე ეს თირკმაზე და ჯირკვალი იქნება თუ ფარისებული ჯირკვალი და არასწორ კვებასთან თუ არასწორი კვებით არის იმას არ აქვს მნიშვნელობა თუ ხშირადად იკვებები დღეში თუ სამჯერადად თუ ხუთჯერადად თავარი არის 24 საათის განმავლობაში რა პერიოდი არის ჭამიდან ჭამამდე ანუ რა პირველი კვებიდან მეორე კვებამდე 8-10 საათზე მეტი არ უნდა იყოს გასული ახლა დღეს ექიმები ხშირად ენდოკრინოლოგები თავაზობენ რომ გვიან ღამე ჭამა არ ვარ რატო შეიძლება გვიანაც კი ჭამოს ადამიანმა, მაგრამ მაშინ პირველი 2-3 საათამდე აღარ უნდა ჭამოს, მარტო წყალი უნდა დალიოს დიდი. ანუ ჭამიდან ჭამამდე უნდა იყოს 14-16 საათი გასული. და ძალიან ბევრი არღვევს, ძალიან ბევრი ბატონ თორნიკე აი ამ წესს და ვერ მისდევს აი ამ ჯანსაღი ცხოვრების რიტმს ვერ უწყობს ფეხს, მაგრამ შეიძლება რომ ფიზიკურადაც არ კონდეს, თქვა დარღვევა, ანუ არ იყოს არც სიმსუქნისკენ მიდრეკილი და პირიქით არც სიგამხდრისკენ, მაგრამ ამ დროსაც შეიძლება რომ მაინც კონდეს, თქვა აი ეს პრობლემა, ენდოკრინოლოგიური პრობლემა და არა მე რას ვამბობ. ეს ძალიან საინტერესო რამ თქვით, რომ 14 საათი, 14-16 საათი უნდა გაკეთდეს შუალედი. შუალედი უნდა იყოს ჭამიდან ჭამამდე. ესე იგი ახლა 8 საათზე ჭამ საღამოს, მაშინ სათანადოდ გადაიანგარიშე 14-15 საათი, მე ესე იგი პირველ 2 საათამდე საჭმელი არ უნდა ჭამო, ვისაც უნდა. ესე დილით შეუძლია არ ჭამოს, ვისაც უნდა შეუძლია საღამოს არ ჭამოს, მაგრამ 24 საათის განმავლობაში ისე რომ 12 საათი დაუთმო ჩვენ კვებას და 12 საათი გავაკეთოთ შესვენება ეს არ ნიშნავს შესვენებას, გამოდის რომ ფაქტურად 24 საათი ვიკვებებით. ანუ ხშირად როდესაც ექიმები ამბობენ რომ 5ჯერადი და 4ჯერადი კვება არის აუცილებელია, გამოდის 24 საათი კუჭი მუშაობს სულ საკვების გადამუშავებას. თქვენ იცავთ ამ წესს ახერხებთ? ბოლო დროს უკვე როდესაც მეც ყოველთვის გამხდარი ვიყავი, ანუ აღნაგობა ისეთი მქონდა
რომ არასოდეს წონაში არ ვიმატებდი, მაგრამ ახლა როდესაც პირიქით მოხდა და შეიცვალა ეს, ახლა დღეს უკვე მიწევს ჩემ თავზედაც გამოვცადო იგივე მეთოდები, რასაც რეკომენდაციას უკვე პაციენტებს. პრინციპში თუ ადამიანმა ბოლო კვება 8 საათი, ბოლოჯერ 8 საათზე იკვება, მას უკვე შეუძლია 10-11 საათზე მიიღოს საკვები. მე ხა გადავითვალე და 14 საათი ასე უწევს. არა, ასე უწევს რეალურად. ხო, 8 საათს, ესე იგი 4 არის 12. ეს არ არის ძნელი. ხო, ამას ვამბობ, რომ ჯერ დასაწყისში პირველი კვებიდან მეორე კვებამდე 10 საათი უნდა დაიცვას ინტერვალი, 10 საათს არ უნდა აჭარბებდეს. ანუ ორჯერადად იკვებებით ღამის ესე იგი დღის განმავლობაში თუ სამჯერადად, თუ 4ჯერადად უნდა ამ 10 საათში ჩაატიო. მაგრამ რა თქმა უნდა, ხო 4ჯერად იკვების ჩატევა 10 საათში უფრო გაჭირდება, გასაგებია. უფრო ჭარბი წონის ადამიანისთვის 2 და 3ჯერად იკვება არის მისაღები, რომელიც ეტევა 10 საათის განმავლობაში და დანარჩენი 14 საათი ფაქტიურად სითხის და წყლის გარდა, ნუ ახლა ძილის წინ სითხე მანდ-მაინც ბევრი არ ღირს რომ მიიღოს სითხეზეც კითხავთ, გავრცელებული მოსაზრება არის რომ 2 ლიტრი სითხე, ანუ წყალი სასურველია რომ ადამიანმა მიიღოს დღის განმავლობაში, თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით როგორია? 2 ლიტრანახევარი წყალი უნდა დალიოს დილით. აი სწორედ იმ დროს კვებამ 2 ლიტრანახევარი წყალი დილით? დილით უნდა დალიოს. ძალიან ძველი არ არის? არა, ყველაზე მეტი რაოდენობა დღის განმავლობაში სითხე უნდა დალიოს ადამიანმა მანამდე, აი როდესაც კუჭი ცარიელია, ესე იგი გაკეთებული აქვს შესვენება, ეს 14 საათიანი ან 12 საათიანი მაინც ცარიელია, იმიტომ რომ თან აქვს მნიშვნელობა როგორ წყალს ვსვამთ. ჩვენ გვინდა რომ საქართველოში იყოს თავიდან გადახედილი, აი როგორი მჟავიანობა აქვს წყალს, ანუ ტუტეა თუ მჟავია თუ ნეიტრალურია. ამაზე მეტი ყურადღება უნდა ექცეოდეს, იმიტომ რომ ჩვენ სისხლი გვაქვს მსუბუქად ტუტე რეაქციის და აი ცოცხალ წყალს რასაც ეძახიან, ეს არის ტუტე წყალი. მაგალითად მე შატილში მქონდა აპარატურა წაღებული და გავშინჯი იქ სასმელი წყალი მჟავიანობა და 8 და 4 მივიღეს. ეს საკმაოდ ტუტე რეაქცია, ძალიან კარგი ხარისხისა. რა შეეხება თბილისის წყალს ნეტა როგორია, რომელსაც ჩვენ ნეიტრალურია და უფრო მჟავისკენა. დილით უნდა სვას ადამიანმა ტუტე რეაქციის წყალი, ანუ ესე იგი საქართველოს სნო იქნება ეს თუ სხვადასხვა წყლები რაც არის, ყველა არის სანახავი, რომელია იქიდან უფრო ონკანის წყალი? ონკანის წყალი ეს არის ნეიტრალური ან მჟავია, არ არის ტუტე. და მით უმეტეს ის ახლა ქლორირებულია. ქლორირებული წყალის სასმელად გამოყენებისთვის არის მთელი ეტაპები. პირდაპირ ესე იგი გადაადუღო არ ვარგა, იმიტომ რომ ქლორორგანული ნივთიერებები არ იკარგება დუღილის დროს და უფრო შხამიანი ხდება კიდე. ანუ უნდა დააყენო ჯერ ერთი კვირა წყალი, მერე გადაადუღო, მერე უნდა გაყინო მაცივარში, დაალუღო. ანუ ამიტომ წყალის ესეთ უნდა ისმებოდეს, რა ქვია, ჩამოსხმული, ასე რომ ვთქვათ, რომელიც იყიდება ეს წყალი. ჭის წყალი როგორია საერთოდ? ჭასაც თბილისში ნაკლებად არის ხელმისაწვდომი. არა, ჭასაც გააჩნია და იქაც უნდა აუცილებლად კვლევა. ხო, როგორი რეაქცია აქვს, რამდენად სუფთა ფაქტიურად, რამდენად ასე იგი უმრავლესობა შემთხვევაში თუ ეკოლოგიურად ყველაფერს პირობები დაცულია, ჭის წყალი რა თქმა უნდა სასმელად. ელისაბედმა დაგისვათ წყლის რაოდენობაზე შეკითხვა და მივუბრუნდეთ კიდევ ამას. საინტერესო, აი ზოგი მაგალითად ბევრის გამსმენია, მეც სხვათა შორის გამოგიტყდებით, რომ ზოგჯერ მთელი დღე ისე ჩაივლის, რომ არც მომინდება და არც გამახსენდება, რომ საერთოდ წყალი სასურველია რომ დავლიო და აი ეს ნორმალურია? ესე იგი დღის განმავლობაში წყალი შეიძლება პატარა ყრუპებით ვსვათ. ანუ ერთიანად მიყურდებით, წყალი არ უნდა საერთოდ რო არ გინდება და დილით უნდა მიეჩვიოთ, რომ მიყურდებით 1 ჭიქა, 2 ჭიქა, ანუ ჯერ სოდიანი ან მინერალური წყალი უნდა დაილიოს, რომ ტუტეთ სანამ არ მოძებნით სასმელ წყალს. მინერალური ან სოდიანი წყალი თბილი სახით ჯობია. სოდიანი როგორ გავაზავოთ, თქვათ 1 კოვზი სოდა? 1/13 კოვზი დუღარი ესხმება, მერე ცივი წყალი ესხმება, ფაქტურად ჯერ იმას ვსვამთ და მერე ფაქტურად ჩვეულებრივ სასმელ წყალს შეიძლება მიაყოლოთ 9 ლიტრა 1 ლიტრაც, რომ საერთოდ ჯამში ლიტრანახევრამდე გამოვიდეს. ამას თუ დილით მიეჩვევით, ჭამამდე 9 საათით, 1 საათით ან 2 საათით ადრე შეიძლება 2-3 საათიც დაუთმოთ ამას წყლის მიღებას, ხო? კუჭნასლავის ყველა პრობლემები, მჟავიანობა და ეს რეგულირდება, წონის პრობლემებიც რეგულირდება, ძალიან ბევრი დაავადებები იხევს უკან. ყველა ორგანიზმი ითვისებს დილით ამდენ წყალს, ბატონ თონიკე. მაინც ინდივიდუალური არ არის. დილით განსაკუთრებულად უნდა მიჩვევა ამას, რა თქმა უნდა, მაგრამ
იცია ორგანიზმი მოწყობილი, რომ დილით ყველაზე უკეთესად ითვისებს და მე არ დამთავრებია სწორედ ის საკითხი, რომ ტუტე წყალი, როდესაც ხდება მშიერ კუჭზე, სანამ ის იგი მჟავიანობა კუჭს მჟავიანობის გამოყოფა დაწყებული, ის თლიანად გადადის 12 გოჯანაწლავში. ანუ სფინქტერი არის გადასასვლელი კუჭიდან 12 გოჯანაწლავში, რომელიც იღება პერიოდულად ან ზოგჯერ კაი ხანი არ იღება, როდესაც კუჭის მჟავიანობა უკვე დაწყებულია, გამომუშავება კუჭი. ხო და როდესაც ტუტე რეაქციის წყალი დილით უზმოზე ხდება კუჭში, ის სფინქტერი იხსნება დიდი ხნით და თლიანად ეწყალი, მე სასმელი წყალი რასაც დავაყოლებ, თლიანად დიდი რაოდენობით გადადის ნაწლავებში, რეცხავს ეს კუჭნაწლავსაც მშვენივრად. არავითარ დისკომფორტთან ეს არ არის კავშირში, რა თქმა უნდა, ვისაც მიდრეკილება კუჭის აშლისკენ, იმას უნდა სიფრთხილე, რომ ფაქტურად მაშინ დოზა დაიცვას, ვისაც ნორმალური კუჭის მოქმედება აქ ან პირიქით ყაბზობისკენ აქვს მიდრეკილება, ეს თვითონ მოქმედებს კუჭის მოქმედების დასარეგულირებლად. აი ეს ფინტერი რა შვება, მაშინ, როდესაც არათუ წყალს და ჯანსაღყვებას მიმართავთ, დილა იწყება ყავით. ეს რა ხდება ამ დროს ადამიანის ორგანიზმში, მით უმეტეს ეს თუ გრძელდება დიდი ხნის განმავლობაში. ძალიან დიდი ნაწილი მე მგონი. ხო. მე პირადად ყავას ვერ ვიტან, იმიტომ რომ ყავას ოდესაც სვამდი, კენჭები გამიჩნდა თირკმლებში და ეს მქონდა 2 სანტიმეტრიანი კენჭები, სანტიმეტრნახევრიანიც რამოდენიმე გავლა და ამიტომ ფაქტურად თუ ავსვამ ყავას არ მაქვს ეს პრობლემა, თუ სვამ აუცილებლად ვიცი რომ ერთ თვეში, ორ თვეში მომიწევს მკურნალობა კენჭების გამო. ზოგს ნაღლის ბუშტის კენჭებში ეს იწვევს ან სხვა მარილების ჩალაგებას სახსრებში, პოდაგრას რასაც ეძახიან. რაც არ უნდა იყოს, ყავა იწვევს სითხის გამოდევნას დიდი რაოდენობით ორგანიზმიდან, ამიტომ თურქული წესი ყავის მიღების არის, რომ ყავას რო სვამენ მაგრამ ისედაც ჩემი დაგვირგვებით საქართველოში ჩვენი მეტაბოლიზმი და ნივთიერებათა ცვლა არ არის იმდენად ყავას რეგულარულად ყავის მიჩვეული, იმიტომ რომ ბევრ გართულებებს იწვევს. ნაღლის ბუშტის მხრიდანაც და ნივთიერებათა ცვლის. ალბათ ზომიერება ამ კუთხით. რა თქმა უნდა, ძალიან თუ ყავა მოგენატრება, შეიძლება კვირაში ერთხელ ან ხოში ერთხელ დალიო. ჩვენ საუბრობთ უსმოზე, რა ცუდია ეს ბატონ თორნიკე. უსმოზე ჩვენ ვამბობთ, რომ ორგანიზმი უპირველეს ყოვლისას ითხოვს ჯერ სითხეს და წყალს და ყავა რა თქმა უნდა ამ სითხის დაკარგვას უწყობს შერხეს. ანუ ჯერ სითხის ათვისება არ დაგვიწყია და უკვე ფაქტურად იწყებ იმით, რომელიც რა შეიძლება ჩაის ბატონ თორნიკე? ჩაიც ასეთი სახიფათოა სითხის დაკარგვის თვალსაზრისით? ჩაი იმდენად არა, მით უმეტეს ჩაიში ისედაც ხო სითხე მე. ამ შემთხვევაში შავ ჩაიზე მაქვს მე. ხო, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს ძალიან მუქი ჩაი, საერთოდ უნდა მიიჩვიო ზომიერებას ამ თვალსაზრისით და ჩაიში არ უნდა გაიხსნეს შაქარი, ვისაც ტკბილი უყვარს შრალად უნდა შაქარი ცოტა დააყოლოს, ჩაისთან ერთად ცალკე უნდა გქონდეს. ხსნადი შაქარი ძალიან მავნეა ორგანიზმისთვის. დიახ, ისე შაქარს დამარილს, თეთრ სიკვდილს რომ ეძახიან თქვენ ეთანხმებით ამ გამოტყობას. აი მაგალითად მე მქონდა საუბარი ირანის ხალხური მედიცინის იქაურ პრეზიდენტთან და გამიკვირდა ასეთი საკითხი, რომ მიუხედავად იმისა, რომ მენ ტკბილეული აქვთ წონაში, მაგრამ მაინც არ არიან ისე, ახლა როგორც თუნდაც ჩვენ ვიმატებთ, ან მაგრამ ორგანულია პრინციპში ის ჩირები თუ თქვა რომ საერთოდ ჩვენთან თეთრი შაქარი აკრძალული, ანუ მაგენი ხმარობენ ამ ყვითელ შაქარს ან სხვა, ესე იგი კიდევ სხვა პროდუქტებს ეს კულტურა აქვთ, საერთოდ აკრძალული აქვს თეთრი შაქრის გაყიდვაც და ინდუსტრიაც ქვეყანაში. ანუ ამ ხელოსხაობა არის ყავისფერსა და თეთრ შაქარს შორის. ძალიან დიდი სხვაობა არის. დიდი სხვაობა გახსნილი სახით ღებულობ შაქარს თუ მშრალი სახით. გახსნილი შაქარი არის კიდევ ძალიან ცუდი დასახება. ბავშვებში აი რთულია ხა მაგალითად ჩაი დაალევინო უშაქროთ ბავშვს. ნუ ჩვენ შეიძლება რაღაცა მივეჩვიოთ ნელ-ნელა თქვა თუ ახლა ვიყრიბთ მაგალითად ასეთ ჭიქაში სამკოს შეიძლება რაღაცა ორამდე დახვიდე მე ხო მაგრამ ისე თქვი რომ ბავშვი ვერ სვამს უშაქრო ჩაის. ჯობია გამანვითარა. არა მიჩვევაზე არის სხვათა შორის ხა. აი ეს ყავისფერი შაქრის ასე რომ თქვა კულტურა, თაფლის გამოყენება და ყველაფერი არის მიჩვევაზე, რასაც მიეჩვევი. მურაბას რაც შეეხება, აქ ხო მაინც გახსნილი შაქარი, ანუ ესეც არ არის მაინდა-მაინც ასარგებლო როგორც ჩანს, ხო? ხო, აი მურაბა უკვე სანამ იმას გახსნი ჩაიში ისე რომ გამოიყენო, კიდევ შესაძლებელია, ვიდრე გახსნილი. მაგალითად ზამთარში გაცეებისას
ჟოო არის ეს დიდებული კაცების დროს და გამონაკლისებში კი ბატონო დასაშვებია. რაც შეეხება მედიკამენტების მიღება, სამედიცინო მედიკამენტების მიღებას ჰომეოპათიურ საშუალებებთან ერთად. თუ არის დასაშვები, აი ამ შეკითხვაზე რომ გვიპასუხოთ და დავასრულოთ ჩვენი. კი, დღეს ახლა იმდენად არის გავრცელებული მაინც მედიკამენტებზე დამოკიდებულება, რომ ჩვენ ხშირად გვიწევს რომ ერთდროულადაც გამოვიყენოთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ყავს ჩვენთან ახლა კლინიკას ქვია ოჯახის მკურნალი, იმის გამო რომ მთელი ოჯახებით დადიან, ვისაც ალერგია აქვს მით უმეტეს და ვერ იტანს ამ მედიკამენტებს, ჩვენ ძალიან ბევრი კონტინგენტი ყავს პაციენტების, რომელიც 10-ობის წლები, 25 და 30 წელი არ გაკარებია საერთოდ ფარმაკოლოგიურ პრეპარატებს და მარტო ჰომეოპათიაზე არიან. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თორნიკე საინტერესო რჩევებისთვის. შევახსენოთ მაყურებელს ჰომეოპათი ბატონი თორნიკე ალაშვილი საუბრობდა სტუდიაში. ვაგრძელებთ გადაცემას, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით სტუმართან ერთად. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. წარმატებული მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი, მსოფლიო ჩემპიონი. გიჩხუბ გეროდეს მე ცხოვრებაში. იმდენად მარტო ვარ სცენაზე. ეგეთი მაგარიც არ ვარ, რომ წმენა არ მქონდეს. ეკლესიური აუ შემორჩენილი, მოძღვარი მართულო, კაი, რომელ საუკუნეში. მანდა მაინც ის რო არ დაეხატა იმ შეფუთვაზე. ისე ვერ გაყიდი. იმაზე დიდი იდეა, რომ სიყვარული უფრო ძლიერია და ბოროტება არ არსებობს. ყველაფერი ოჯახიდან მოდის, ხო, ესეა და რაღაც უფესვიდან მოდის და განსაკუთრებით ქართველებში ესეა. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა სტუმარი, პოეტი, ლიტერატურათმცოდნე ქალბატონი ქეთევან შენგელია. დილამშვიდობისა ქალბატონი ქეთევან. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. რენესანსული პერიოდები, ენობრივი თვალსაზრისით, ეს არის ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა და ქალბატონი ქეთევან საინტერესო არის როგორ ხდებოდა ენის ფორმირება ქართული და ევროპული რენესანსის ეპოქაში და დავიწყოთ მე მგონი ჯობია ევროპული რენესანსით ამ შემთხვევაში. კი ბატონო, დავიწყოთ ევროპული რენესანსით, უპირველეს ყოვლისა ბედნიერი დღე მინდა უსურვოთ ჩვენს მაყურებელს. და რენესანსულ პერიოდებზე და ევროპაზე როცა ვლაპარაკობთ, უნდა ვახსენოთ უპირველესი პოეტი შექსპირი, ხო? ამას ვერ გავექცევით, ამიტომ ჩვენ დავიწყოთ საუბარი ინგლისიდან. მე-16 საუკუნემ მისცა ევროპას და მსოფლიოს ეს გენიოსი, ღვთაებრივი კომედიის ავტორი, ჯერ თვითონ კომედია უწოდა და შემდეგში არქვეს ღვთაებრივი, მაგრამ აქამდე მისვლა იყო საჭირო. რახან ჩვენ ენა გვაინტერესებს და ენობრივი ფორმირება, ჩვენ უნდა ცოტა წინა საუკუნეებში გადავინაცვლოთ, მაგრამ ერთს კი დავძენ, რომ შექსპირი და საერთოდ რენესანსული წერლობაც და კულტურაც ისე ვერ გაშლის ფრთებს და ვერ შეიქმნება, თუ კი ეპოქამ არ მისცა მას ამის საშუალება. მოიხსენებათ ტიუდორების დინასტიის დროს მოდის შექსპირი დიდ ლიტერატურაში 1558 წელს ელისაბედი გამეფდება. ეს იყო ოქროს ხანა ინგლისის პერიოდისთვის და იმდენად რამდენადაც მონარქი იყო ძალიან ძლიერი, ის ამარცხებს ესპანეთის არმადას და ხდება საზღვაო ნაოსნობის ლიდერი. ხვავიანი, ბარაქიანი, ეკონომიური პერიოდი დგება, მშვიდობიანი პერიოდი და როცა მშვიდობაა და ბარაქა არის, უკვე კულტურაც ფრთებს შლის. აქედან გამომდინარე, ამას დაემთხვა დიდი შექსპირის მოსვლა და შეიქმნა რენესანსი, მაგრამ ენობრივი თვალსაზრისით ჩვენ უნდა ვისაუბროთ ამჟამად მე-14 საუკუნეზე. ეს არის ჩოსერის ეპოქა, 1340 წელს გახლავთ დაბადებული. ის მოვიდა ძალიან, ასე ვთქვათ, ქარიშხლიან ეპოქაში, შავი ჭირი მძვინვარებდა, ვიცით, მთელ ევროპაში და ლამის მესამედი ევროპა შეიწირა და აი მაშინ იწყებს ენის ფორმირებას ჯეფრი ჩოსერი. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადი ინგლისის ლიტერატურისთვის და შეიძლება ითქვას შექსპირამდე ასეთი მნიშვნელოვანი ფიგურა ინგლისის ლიტერატურას ფაქტობრივად არ ყოლია. რომ არ მოხდარიყო საინტერესოა ქალბატონ ქეთევან, აი ეს რეფორმა ჩოსერის მიერ, ვთქვათ, იქნებოდა თუ არა რენესანსი და შექსპირის ეპოქა. იცით, ნამდვილად ძნელად წარმოსადგენია, რომ არ მოეხდინა ენობრივი რეფორმა ჩოსერს, მიგვეღო ჩვენ 2 საუკუნის შემდეგ ასეთი ლიტერატურა, იმიტომ რომ როდესაც ნორმანებმა დაიპყრეს ინგლისი, მათ შემოიტესინი შემოვიდნენ ფრანგული კულტურით, ჩრდილო-საფრანგეთიდან შემოვიდნენ და მოგეხსენებათ იქ რა იყო კანცონების ის იყო რა ქვია, ასეთ პრიორიტეტული ლიტერატურა, შემოიტანეს ფრანგული ლიტერატურა და ინგლისში ამ პერიოდისაც, როდესაც ჩოსერი მოვიდა ლიტერატურაში, იყო სამენოვანი სამწერლო ფონი. ფრანგულად წერდნენ და კითხულობდნენ და საუბრობდნენ, სარაინდო ლიტერატურა იქმნებოდა ფრანგულ ენაზე, ლათინურად იქმნებოდა რელიგიური ლიტერატურა და გარდა ამისა ფილოსოფიური და სხვა დარგის სამეცნიერო ლიტერატურა ლათინურად და ანგლო-საქსურად იყო მხოლოდ ხალხურ მოტივებზე შექმნილი პატარ-პატარა ნაწარმოებები. მოდის ჯეფრი ჩოსერი და მას ამ ფორმირების გამო უწოდეს ინგლისური ლიტერატურის მამა. ლექს წყობის საკითხებზე იმუშავა, გარდა იმისა, რომ ენობრივ საკითხებზე იმუშავა და მას შემდეგ ერთიანი ნაციონალური ინგლისური ენა ბატონობს. მისი ბოლო პერიოდი 80-90-იანი წლები უკვე არის წმინდა ინგლისური ლიტერატურით, ინგლისური დამწერლობით და ენით შექმნილი. ეს კენტერბერიული მოთხრობები, მისი შედევრი, რომელიც ვერ დაამთავრა, მაგრამ მაინც შედევრად რჩება ინგლისურ ლიტერატურაში და მსოფლიო ლიტერატურაშიც და ამან გარკვეულწილად განსაზღვრა შემდეგ უკვე რენესანსული პერიოდი, ამას მოჰყვა ინგლისურ რენესანსს რამოდენიმე ეტაპი ჰქონდა. წინ უძღოდა შემდეგ შექსპირამდე თომას მორი იყო უდიდესი ჰუმანისტი და მას რომ უტოპია არ დაეწერა, ვთქვათ, მე ასეთ ჰუმანურ იდეებს ვერ აღორძინებდა ინგლისის ლიტერატურა.
ასე რომ utopიამ, ჩოსერის წინაპირობამ, ენის ფორმირებამ, შემდეგ უკვე ელისაბედის ასეთმა საუკუნემ მისცა შექსპირის დიდი ლიტერატურა ქვეყანას და რა თქმა უნდა შექსპირის დიდმა ნიჭმა უპირველეს ყოვლისა იმიტომ რომ ვიდრე ვისაუბრებთ ქართულ რენესანსზე და ქართულ სამწერლო სიტყვაზე აი ევროპის სხვა ქვეყნების მაგალითზეც რომ შეეხოთ რენესანსის ეპოქას ენობრივი თვალსაზრისით ამ პერიოდებს იტალიას შეამაყით უნდა ვთქვათ რომ ქართული რენესანსი უსწრებდა ევროპულ რენესანსს და ამაზეც რა თქმა უნდა აუცილებლად მოგვიანებით ამას ხაზი უნდა გაუსვათ და აი როგორც ბრძანეთ სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით არ შეიძლება არ ვახსენოთ იტალიის უდიდესი პოეტი დანტე ალიგიერი რომელიც 1264 წელს მოვიდა და 1321 წლამდე მოღვაწეობს ესე იგი ეს არის მიჯნა შუა საუკუნეებსა და ახალი მწერლობის დასაწყისისა აი სწორედ დანტე ალიგიერი გამუდმებით ფიქრობს და მუშაობს ენობრივ საკითხებზე მას აქვს დაწერილი ტრაქტატიც ხალხური მეტყველების შესახებ. მართალია ის ცოტა თავისებურად განიხილავს ამ ყველაფერს, მაგრამ და მიაჩნია რომ დიალექტი უნდა კვებავდეს ენას, რომ დიალექტზე უნდა იქმნებოდეს ენა, მაგრამ იცით რა არის სახელმწიფოებრივი ფუნქცია მიანიჭა ენას. ყველაზე საინტერესო ეს იყო ახლა თვითონ პოლიტიკაში კი იყო ჩართული და გარეული და ამის გამო იყო რომ მე გააძევეს თავისი მშობლიური ქალაქიდან, მაგრამ სადაც არ უნდა ყოფილიყო ფლორენციაში ცხოვრობდა თუ ფლორენციის გარეთ დანტე ალიგიერი ყველგან დანტე იყო. ასე რომ მან შექმნა და იმისა რომ ღვთაებრივი კომედია დაგვიტოვა მან შექმნა ენობრივი თვალსაზრისით სიახლე შემოიტანა თავიდან როდესაც იწყებს ხო თავიდან აი ეს მიაჩნდა რომ ერთიანი იტალიური ენა უნდა ყოფილიყო დიალექტზე მოგვცა ტოსკანური დიალექტი გამოიტანა და დიალექტი იყო საფუძველი მისი ენისა და სხვათა შორის კონსტანტინე გამსახურდი აღნიშნავს რომ რუსთაველს შეიძლება ის შევადაროთო მანაც ესე იგი უბრალო ხალხური ენა მოიტანაო და ამ ენაზე წერდაო ხა თუ ამას უბრალოება შეიძლება დაერქვას და მე რუსთაველთან ხიდი როდესაც არის ამბობს რომ მანაც ხალხური სალექსო საზომი იგულისხმება შაირი თექსტი ხო ეს დიადი უბრალოება ასე დავარქვათ იმიტომ რომ ჩვენთვის რუს ხო დახმებით დიახ და ჩვენთვის რუსთაველი ხა დიადი უბრალოებაა და უპირველესი მოვლენა არის ჩვენი კულტურული სფეროსთვის და დანტესთან შედარება რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოც და კარგიც არის. ლოგიკურად მივედით უკვე ქართულ რენესანსამდე. მივედით ქართულ რენესანსამდე. დანტეს შესახებ შეიძლება ითქვას რომ ის თავიდან იწყებს სანამ თავის დიდებულ ქმნებას შექმნიდა ახალი ცხოვრება აქვს მას და ახალი სახალისო სტილი ასეთი ლიტერატურული მიმართულება იყო რასაც ერქვა ხოლმე რომელიც განსაზღვრავდა გარკვეულ ტენდენციებს და დანტემ ამას დაამატა რეალისტური მოტივები მიუხედავად იმისა რომ ხილვების პოზიციიდან ქმნის თავის დიდ ლიტერატურას. ხლა ახალი სახალისო სტილი რას ნიშნავდა? აქაც ფრანგული ლიტერატურის გავლენით იქმნებოდა ეს თავიდან იტალიაში. აქაც იყო ესე იგი სახალისო მრავალნაირი სალექსო ფორმებით შემოჭრილი ტენდენციები, გაიდეალებული იყო ქალი, ღვთაებრივობამდე იყო ასული და მისტიკა იყო შემოსული. ამას რეალიზმი დაამატა დანტემ და შემდეგ მივიღეთ ის. მაგრამ სახელმწიფოებრივი იდეა, როდესაც ჩადო ამან დანტემ, ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ იმითი, რომ ცოტა უფრო ადრე მე-10 საუკუნეში მერჩულესთან ჩვენთანაც არის გაჟღერებული ეს თუ რამხელა რომელსაც აშინა ქართული თაინთა ჟამი შეიწირვის და ლოცვაი აღესრულების. აი როდესაც ხო ეს უნდა გვახსოვდეს იმიტომ რომ აქ ენა და რელიგია ერთნაირად უკავშირდება სახელმწიფოებრივ პრიორიტეტებს. აი მერჩულე ჯერ კიდევ მე-10 საუკუნეში ახერხებს იმის თქმას, რაც შემდეგ დანტემ ცოტა ნაკლებად მოკრძალებულად თქვა ამასთან შედარებით, იმიტომ რომ აქ რელიგიაც, ენაც და სახელმწიფოებრივი პრიორიტეტით ერთად არის. მეტიც ქართულ ენას მისცა არა მარტო ისტორიული ფუნქცია, იმიტომ რომ ყველა იმ საზღვრებში, სადაც ქართულად არის, ხო, ლოცვა აღევლინება, არამედ გეოგრაფიული ფუნქციაც კი. ასე რომ ჩვენთან ისტორიულ, გეოგრაფიული და პოლიტიკური ფუნქცია ერთდროულად გააჟღერა ქართულ ენასთან მიმართებაში. ასე რომ ჩვენი რენესანსისკენ თუ წამოვალთ,
მე-10 საუკუნიდან იწყება. მოვდი ჩვენ ცარიელ ნიადაგზე არ მოსულა რუსთველი. ჩვენი დიდი სასულიერო ჩოსერი იყო შექსპირისთვის საფუძველი. წინამორბედი. ჩვენ და გარდა ამისა რუსთველი ცარიელ ნიადაგზე არა მარტო არ მოსულა და დიდი მწერლობა უძღვის, მისი თანამედროვენი იყვნენ ჩახრუხაძე და შავთელი, მანამდე იწერება საგმირო ეპოსის ლიტერატურა. გარდა ამისა, ეპოქას ახლა პარალელი შეგვიძლია გავალოთ ელისაბედის ეპოქასთან. მოგეხსენებათ 1184 წელს ერთპიროვნული მმართველი მონარქი ხდება თამარ მეფე, რომელიც განსაზღვრავს ერის მშვიდობას, განსაზღვრავს კულტურული სივრცის აღმავლობას და ეპოქამ მოგვცა არა მარტო რუსთველი, არამედ მთლიანი კულტურული სივრცე აღმატებულ მდგომარეობაში. ვიცით რომ დაიძრა იქ ხუროთმოძღვრება, ჭედურობა, გავიხსენოთ ოპიზრები, ბექაოპიზარი, რომელსაც რენესანსური ნიუანსები შეაქვს თავის ჭედურობაში. ბეშკენი ბექამ რენესანსისკენ წაიყვანა, ბეშკენი ცოტა წინ იყო და ხო რენესანსური ესენი რა ქვია დეტალები ნაკლებად ჰქონდა. ხუროთმოძღვრება, კედლის მხატვრობა, ჯერ მარტო ყინტვისის ანგელოზი რა თქოს ხო, მაგრამ ამ ყველაფრის გვირგვინი, ჩვენი კულტურის გვირგვინი, რა თქმა უნდა, ვეფხისტყაოსანია. სიტყვა რომ თავარი არ ყოფილიყო, ისო სიტყვით არ მოვიდოდა ამ ქვეყანაზე და ქართულმა კულტურამ სიტყვა აირჩია მისი რენესანსისთვის. აი, იტალიამ კი ფუნჯი აირჩია, იმიტომ რომ დანტეს შემდეგ მე-16 საუკუნეში ფერწერისა და ქანდაკების კორიფეები ლეონარდო, მიქელანჯელო და რაფაელი ქმნიან იტალიის რენესანსს. დანტე ამ შემთხვევაში რენესანსული პერიოდის მწერლად არ გამოგვიყვება, თუმცა წინა პერიოდი აი ეს არა ეს სიამაყით უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ ეს მე-12 საუკუნეში მოვახერხეთ, მე-13 დასაწყისში, შემდეგ იყო მე-16 საუკუნე ინგლისიც, იტალიაც და საფრანგეთიც, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ქაბატონ ქეთევან საინტერესო საუბრისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ყოველთვის გვიხარია თქვენი სტუმრობა. შევახსენოთ მაყურებელს, პოეტი, ლიტერატურათმცოდნე ქეთევან შენგელია საუბრობდა სტუდიაში. განვაგრძობთ გადაცემას, სიუჟეტ შემოგთავაზებთ, როგორ უნდა გახდეს საჯარო სკოლებში სწავლება უფრო მიმზიდველი და საინტერესო მოსწავლეთათვის. ამის გარკვევას ჩვენი გადამღები ჯგუფი აფხაზეთის მეორე საჯარო სკოლის მაგალითზე შეეცადა. ერთად ვნახოთ სიუჟეტი და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დროებით. როგორ უნდა გახდეს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში სწავლების პროცესი მოსწავლეებისთვის ბევრად უფრო საინტერესო და მრავალფეროვანი. როგორ უნდა შევაყვაროთ ბავშვებს სკოლა? ამ პრობლემის გადაწყვეტას კაცობრიობა უკვე დიდი ხანია ცდილობს. აღსანიშნავია, რომ 2018-2019 სასწავლო წლის დასაწყისში შეიცვალა ერთიანი ეროვნული სასწავლო გეგმა. ასევე შეიცვალა სახელმძღვანელოები პირველი მე-6 კლასის მოსწავლეებისთვის. რამდენად ითვალისწინებს ახალი სასწავლო პროგრამები თანამედროვეობის გამოწვევებს, რამდენადაა სკოლაში სწავლების პროცესი ერთდროულად სასიამოვნო და საინტერესო. არის თუ არა გათვალისწინებული ახალ ეროვნულ სასწავლო გეგმაში ის კლასგარეში აქტივობები, რომლებიც უკეთ წარმოაჩენს მოსწავლეთა ნიჭსა და უნარებს სხვადასხვა მიმართულებით. ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე სასაუბროდ აფხაზეთის მეორე საჯარო სკოლას ვეწვიეთ. სწავლისა და სწავლების სფეროში ჩატარებული კვლევები გვიჩვენებს, რომ შესაძლებელია მოსწავლეებს ვასწავლოთ და ჩამოუყალიბოთ და განუვითაროთ ქცევის წესები, პიროვნული და სოციალური უნარჩვევები. კლასგარეში აქტივობების დროს მოსწავლეებს უვითარდებათ ის უნარჩვევები, რაც მათ შემდგომ უკვე ცხოვრების მანძილზე ნამდვილად გამოადგებათ. ჩვენი მოსწავლეები ჩართულები არიან კლასგარეში აქტივობებში, ეს არის საკლუბო და საწრეო საქმიანობები, განსაკუთრებით გამოვყოფ მე ამ მიმართულებით ეკოკლუბს, გამოვყოფ ასევე საკლუბო მუშაობას ლიტერატურის, თეატრის და მათემატიკის მიმართულებით. აქვე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო საწრეო მუშაობა ჭრაკერვის მიმართულებით, თანამშრომლობთ პროფესიულ სასწავლებელთან განთიადი და აი ამ თანამშრომლობის ფარგლებში სკოლა საჩუქრად გადაეცა რამდენიმე საკერავი მანქანა. სწორედ აი ამ თანამშრომლობის და აი ამ პროექტის ფარგლებში, რა თქმა უნდა, მშობლებთან შეთანხმებით, დაწყებითი კლასის მოსწავლეებისათვის შეკერილი იქნა ფორმები, სასკოლო ფორმები, რაც რა თქმა უნდა, ისედაც გალამაზებულ სასკოლო გარემოს კიდევ უფრო მეტად ალამაზებს. მოსწავლეებს უყვართ განსხვავებულ ფორმატში
ჩატარებული გაკვეთილები, არ უყვართ ეს სტანდარტული გაკვეთილები. მოსწავლეებში არის დაკარგული, ასე ვთქვათ, მიძინებული ინტელექტი, ასე დავარქმევდი მე ამას და აი ამ ინტელექტის გამოვლენაში გვეხმარება ძალიან აი ზოგს რისი უნარი აღმოაჩნდება და ზოგს რისი გაუცილებლად გასათვალისწინებელია ის რომ როდესაც ჩვენ მოსწავლეებთან შევდივართ და ვასწავლით კავშირი დავანახოთ სამყაროსთან აი ეს პატარ-პატარა უნარჩვევები რომელსაც ჩვენ ასე ვთქვათ მიძინებულს რო ვეძახით შეიძლება აი ამ აქტივობებით რომ აღმოაჩინო ბავშვში და მე ეს რა თქმა უნდა მას გამოადგება ცხოვრებაში თუნდაც შემდეგ მომავალი პროფესიის არჩევაშიც კი საგანმანათლებლო სფეროში ჩართული ფსიქოლოგები და განათლების ექსპერტები თანხმდებიან, რომ სკოლა, მშობელი და მოსწავლე ერთი მთლიანი ორგანიზმია. ამიტომ მშობლის ჩართულობა სასწავლო პროცესში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია და სწავლების ხარისხზე დადებითად აისახება. აფხაზეთის მეორე საჯარო სკოლაში მოქმედებს თეატრალური ხელოვნების შემსწავლელი წრე. მოსწავლეები ერთ-ერთი მშობლის დახმარებით ამზადებენ ნაჭრის თოჯინებს, რის შემდეგაც პერსონაჟებისთვის თავადვე წერენ მინი პიესებს და სცენაზე აცოცხლებენ. ხშირად ეწყობა ხელნაკეთი თოჯინების გამოფენა გაყიდვა. შემოსულ თანხას მოსწავლეები საქველმოქმედო მიზნებისთვის იყენებენ და სოციალურად დაუცველ თანატოლებს ეხმარებიან. სკოლის შემთხვევაში შექმნილი არის ასეთი კლუბი, მშობელთა კლუბი, ჩართულები არიან მშობლები, რომლებიც სკოლას ეხმარებიან როგორც შემოქმედებითი საკითხის მოგვარებაში, ტექნიკური მხარის მოგვარებაში, ღონისძიებების დაგეგმვაში და ასე შემდეგ. მე თვითონ ამ სკოლის მოსწავლე ვიყავი და დღეს ჩემი შვილები სწავლობენ ამ სკოლაში. ჩემი უფროსი შვილი სწავლობს მე-7 კლასში და აქვს თეატრალური დადგმა, ხმარები თეატრალური თოჯინების შექმნაში. ბავშვები არიან ძალიან გახარებული და ვიღებთ ერთად მონაწილეობას ამ სპექტაკლის დადგმაში. ძალიან საინტერესოა კლასგარეში აქტივობებში მონაწილეობა. რადგან ამ დროს ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ მეგობრის თუ ამ ხანების დაფარული ნიჭით. საახალწლოდ ჩვენ ვაპირებთ გამოვიყენოთ ეს თოჯინები და დავდგათ საახალწლო სპექტაკლი. ეს ნიკაცია, ის აფხაზეთის მეორე საჯარო სკოლის მესამე კლასის მოსწავლეა. ადრეული ასაკიდან ხატავს. ნინის ნამუშევრები სკოლის დედეფნის კედელზე გამოიფინა. ეს მოსწავლის თანაკლასელებს საშუალებას მისცემს თანატოლის ნახატები დაათვალიერონ, უკეთ გაეცნონ ერთმანეთის ინტერესებსა და შესაძლებლობებს. საპატარა ვიყავი, ხატავდი ნახატებს და სახლში ვინახავდი და როცა გადმოვედი ახალ სკოლაში, აქ უკვე გამოფინეს ჩემი ნახატები და მიხარია. მე მინდა გამოვიდე მხატვარი და მიხარია რომ ჩემი პირველი გამოფენა ჩატარდა ჩემ სკოლაში. როგორც განათლების სფეროს სპეციალისტები და პედაგოგები აღნიშნავენ, ახალი ეროვნული სასწავლო გეგმა იმის საშუალებას იძლევა, მოსწავლე მარტო გაკვეთილის ცოდნა არცოდნით კი არ შეფასდეს, პირიქით, შეფასების პროცესში გათვალისწინებული იქნას მისი უნარები, ნიჭი და შესაძლებლობები. ეს კი მოსწავლეებისთვის დიდი სტიმულია და სასწავლო პროცესსაც ბევრად საინტერესოსა და მრავალფეროვანს ხდის. გრძელდება გადაცემა, სტუმართან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. შემოგვიერთდა ქალბატონი თამარ თორია, რომელიც გახლავთ ფერმერთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. გამშვიდობისა თამარ. მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა მოწვევისთვის. ფერმერთა დღეს, რომელიც 18 ნოემბერს აღინიშნება, ჩვენ სწორედ ამ დღის მნიშვნელობის შესახებ უნდა ვისაუბროთ. როგორც ვიცი, 2015 წლიდან უერთდება საქართველო ამ დღეს. და საინტერესოა, რა მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა აი ამ პერიოდში და წელს რითი იქნება გამორჩეული, როგორ ხვდებით საერთაშორისო დღეს და სად იგეგმება და რა ტიპის ღონისძიებები. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, მოწვევისთვის, საკითხით დაინტერესებისთვის. სწორედ აღნიშნეთ 2015 წელს დაწესდა ფერმერის დღე საქართველოში ჯერ კიდევ მაშინდელი სოფლის მეურნეობის მინისტრის მიერ ბატონი ოთარ დანელია გახდათ იმ პერიოდში 2015 წელს აღინიშნა პირველად სამინისტროს ეგიდით და მოხდა შესაბამისი ღონისძიების განხორციელება. წელს ჩვენ პირველად, როგორც ასოციაცია, ვატარებთ ამას მასშტაბური სახით. სტარტს ვიღებთ სამეგრელოდან, იმის გამო როგორი ადგილიდან დადიანების ესეც სხვათა შორის ერთგვარად სიმბოლურია, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ ამ სტერეოტიპის დარღვევას, რომ
ფერმერს არ ერქვას გლეხი, იმიტომ რომ ფერმერი არის ადამიანი, რომელიც გარკვეულ დოვლადს ქმნის ქვეყნისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია მისი როლი, მის მიერ წარმოებული პროდუქცია, რომელსაც ჩვენ ყოველდღურად მივირთმევთ. ამიტომაც ეს სიმბოლური დატვირთვითაც არის სწორედ აღნიშნეთ. პირველად იმართება სამეგრელოში იმის გამო, რომ ესე დაემთხვა და მოხდა, რომ ჩვენი წევრების უმეტესი ნაწილი 60%-ზე მეტი წარმოდგენილია ამ რეგიონიდან. შესაბამისად დავიწყებთ სამეგრელოდან, თუმცა მომდევნო წლებში გეგმავთ, რომ სხვა რეგიონებიც მოვიცვათ, მე შემდგომ წელს იგეგმება ამ ღონისძიების ჩატარება შიდა ქართლში, ну შესაბამისად მე მომდევნო წლებში სხვა რეგიონებსაც მოვიცავთ. ძალიან ბევრი სტუმარი დაესწრება, ხო, როგორც ვიცი, ველოდებით 600 დაახლოებით 600 ადამიანს, უმრავლესობა მათგანი ბუნებრივია იქნებიან ფერმერები, მაგრამ რა თქმა უნდა იქნება როგორც სამოქალაქო სექტორის, კერძო სექტორის წარმომადგენლები, იქნებიან სამთავრობო უწყებებიდან, შესაბამისი დარგობრივი სამინისტროებიდან, პრემიერის აპარატიდან წარმომადგენლები, ოფიციალური პირები, რომლებიც მომხსენებლებიც იქნებიან, ოფიციალურ ნაწილში იქნება დიახ ვიცე-პრემიერი, რომელიც ჯერ კიდევ ბიზნეს ომბუდსმენის პერიოდში ძალიან აქტიურად ეხმარებოდა არა მარტო ჩვენ ასოციაცია, ზოგადად ფერმერებს კონკრეტული პრობლემების გადაჭრის კუთხით, დარგობრივი ასოციაციების სწორედ აღნიშნეთ არის სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ну შესაბამისი მინისტრებიც დაგვდებენ პატივს და დაგვესწრებიან. ჩატარება ეს ტრადიციაა, ხო, თქვენი და ანუ არჩევთ დედაქალაქის ჩატარებას ჩატარდეს რეგიონი. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, იმიტომ რომ ფერმერთა დიდი ნაწილი თუ სრულად არა წარმოდგენილია რეგიონებში. თუმცა თბილისელებმაც დაიწყეს თბილისელებმაც ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ ნაკვეთების შეძენა და ნაკვეთების ძალიან პოპულარული ხდება ამ ბოლო დროს ეს მეურნეობის შექმნა. დიახ, სწორედ ბრძანებით. თამარა, აი საინტერესოა, აი ესეთი ტიპის ღონისძიებები, ვთქვათ, რამდენად ახალისებს, რამდენად უწყობს ხელს, რამდენად ეხმარება, ვთქვათ, განვითარებაში ფერმერებს, აი რა ტიპის ღონისძიებები იმართება ხოლმე, აი რაში ეხმარებათ მათ აი ასეთი ღონისძიებები? დიახ, მოგახსენებთ, ძალიან დიდი სტიმულია ესეთი ტიპის ღონისძიებები ფერმერებისთვის. ახლა აღნიშნულ ღონისძიებაზეც 18-ში ღონისძიება იწყება ფერმერული მეურნეობების მათი პროდუქციის გამოფენა გაყიდვით. ეს არის ერთგვარი საშუალება დაგემოვნებით ბუნებრივია. ეს არის ერთგვარი სიამოვნებით. გელოდებით დიდი სიამოვნებით მეგიღებ. ღონისძიება იქნება დარწმუნებული. დარწმუნებული ვარ და ყველას აბსოლუტურად ყველას გეპატიჟებით, ყველას მოიწევთ. ეს არის ღია ტარდება ღიაცის ქვეშ დადიანების სასახლის ეზოში, დაიწყება გამოფენა გაყიდვით დეგუსტაციით, შემდგომ იქნება ოფიციალური ნაწილი, ეს იქნება ჩვენი ასოციაციის ოფიციალური პრეზენტაცია, ერთგვარი მოხსენების სახით შემაჯამებელი თუ რა გაკეთდა წლის განმავლობაში ჩვენი წევრი ფერმერებისთვის. შემდგომ მოხდება დაჯილდოება, იმიტომ რომ გვაქვს გარკვეული ნომინაციები, 23 სხვადასხვა ნომინაცია, სხვადასხვა ტიპის ფერმერული მეურნეობებისთვის. მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, რომ 2018 წლის საუკეთესო მამაკაცი ფერმერი, საუკეთესო ქალი ფერმერი, მაგალითისთვის ქალები ძალიან აქტიურები არიან. ნუ არის ძალიან საინტერესო კატეგორიებიც, აი ვთქვათ, ენდემური ჯიშების გადარჩენისთვის. არის ასევე ხალხის რჩეული ფერმერი და ასე შემდეგ. თითოეულ ნომინაციაზე წარდგენილი არის 3 ნომინანტი, ნუ ბუნებრივია გამარჯვებული იქნება 1. დაჯილდოვდებიან და აქ ხა ვერ ვიტყვი სურპრიზად დავტოვებ, რომ არ გავასაჯეროთ, მათთვისაც საინტერესო იყო, შესაბამისი პრიზებიც იქნება. ნუ ესეც არის, რა თქმა უნდა, სტიმული გამარჯვებათ, მაგრამ ნომინირებულებისთვისაც ძალიან დიდი სტიმულია, რომ მათი წარმოჩენა ხდება ამ შანსი, რომ რა თქმა უნდა, რატომაც ნომინანტი არის. 60% არისო სამეგრელოდან ფერმერთა რაოდენობა. ჩვენ გამოდის, რომ ყველაზე მშრომელები მეგრელები არიან? თვათ ესე ცალსახათაც ვერ ვიტყვით, სხვა რეგიონებს არ მინდა რამენაირად. ხო, უბრალოდ ეს ჩვენ მე გულისხმობ, როცა ვამბობ 60%, მე გულისხმობ ფერმერთა ასოციაციის წევრ ფერმერებში, რომელიც დაახლოებით 4000 ეს არ მოიცავს, ეს არ არის სტატისტიკა მთელი საქართველოს მასშტაბით, ხო. უბრალოდ რა თქმა უნდა, ბუნებრივია, შიდა ქართლიც ძალიან აქტიურია. ნუ მაღალმთიანი რეგიონები ნაკლებად ხა მათი სპეციფიკიდან გამომდინარე
არის ზოგადად იქ ფერმერული მეურნეობა ნაკლებად არის განვითარებული, მაგრამ მეტნაკლებად თანაბრად სხვადასხვა დარგები. რა დარგებს მისდევენ უფრო ხშირად სამეგრელოში, ესეც საინტერესოა. ხო, ეხლა სამეგრელოში ჩვენ კი, მეღვინეობაც კახეთში მეცხოველეობაც ძალიან თხილი არის პირველი, რა თქმა უნდა. დიახ, ნუ არის ბოსტნეული სხვადასხვა, ეხლა ჩვენ ოჯალაში ცნობილია კიდე მეგრული. კი ბატონო, თქვენც მოგეხსენებათ როგორც ყველას, ხო. ნუ ყველა რეგიონი თავისი სპეციფიკით გამოირჩევა, ასე რომ ხო თხილი რა თქმა უნდა პირველ ადგილზე. და თქვენი ასოციაციის შესახებაც ერთი-ორი სიტყვა რომ გითხრათ და ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი. ჩვენი ასოციაცია 2012 წლიდან ფუნქციონირებს. სამი ძირითადი მიმართულება გვაქვს: ადვოკატირება, ფერმერთა ინტერესების დაცვა, მათი უფლებების დაცვა, საკანონმდებლო კუთხით იქნება თუ სხვა ინიციატივებით. მეორე მნიშვნელოვანი არის მათი შესაძლებლობების გაძლიერება, განათლების გაძლიერების კუთხით და ეს როგორც მოკვლევადიან სასწავლო კურსებს, ასევე გრძელვადიან ფორმალურ განათლებას მოიცავს და არის ბაზართან დაკავშირება, კავშირების უზრუნველყოფა, მათი პროდუქციის რეალიზაციაში ხელშეწყობა. თამარ, მოკლედ ჩვენ ვისურვებდით 4000-მდე ციფრი ახსენეთ. უფრო მეტად გაიზარდოს. ჩვენც ესეთი სურვილი აქვს. ეტაპობრივად, რაც მეტი ფერმერი იქნება ამ ქვეყანაში, რაც მეტი წარმატებული ფერმერი იქნება, ეს ბუნებრივია, რომ არა მხოლოდ მათი ოჯახების ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის მნიშვნელოვან წილად წინსვლაზეა დამოკიდებული, განაპირობებს უფრო სწორად. დიდი მადლობა, მიულოცოთ ყველა ფერმერს. უვაცა ყველა ფერმერს და მინდა მოუწოდო თუ ერთი წუთიც მაქვს დამავიწყდა მეთქვა ღონისძიება სრულდება გალა კონცერტით გვეყოლება ჯგუფი რეზო და ბავშვები და მომღერალი ელენე კალანდაძე აბსოლუტურად ყველას ვისაც სურვილი ექნება შეუძლია შემოუერთდეს დღის ბოლოს და დაესწროს კონცერტს. ძალიან დიდი მადლობა ფერმერთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი თამარ თორია საუბრობდა ეთერში. დღევანდელ გადაცემას კი გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. ბედნიერ დღეს, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ბედნიერად.